რა გამოწვევების წინაშე დგას ქართული ანიმაცია, ასევე რას ნიშნავდა კვერცხის რძე მე-19 საუკუნეში და რატომ არ უშვებდნენ ერთ საგამოფენო სივრცეში 1899 წელს მამაკაცებს და ქალებს დასათვალიერებლად ამ და სხვა თემებს დღეს ჩვენი გუნდი წარმოგიდგენთ. საქართველოში ყოველი მეორე სკოლის მოსწავლე ინტერნეტ კაზინოში აზარტულ თამაშებს თამაშობს. ყველაზე მეტად რაც უჭერთ ფსიქოლოგებს არის ლუდომანთან მუშაობა. რა არის ლუდომანია და როგორ უპირისპირდება მას სახელმწიფო? საგანგაშო კვლევის შედეგები გადაცემაში პირველამდე. ბრძოლა ჯანსაღგარემოში ცხოვრების უფლებისთვის. ვინ არიან ადამიანები, ვინც საკუთარი რესურსებით და ხარჯებით ეკოლოგიური პრობლემების დაძრევას ცდილობენ? კამპანია ჩემი ქალაქი მკლავს და მისი აქტივისტები სტუმრად სტუდიაში. დროში გასული თბილისი. ახალგაზრდა გრაფიკოს დიზაინერის ბექა ბერიძის ნამუშევარი, რომელმაც ინტერნეტი მოიცვა. მინდოდა რომ ძველ ფოტოებში ჩამოსვა რამე თანამედროვე ფერადი ელემენტი. რა იქცა ნახატი სიტყვების შემქმნელისთვის ახალი შთაგონების წყაროდ? ნახეთ პირველამდე. და რა თემა გახსნილი ბაჩივალიშვილს სწორედ ახლა გავიგოთ ჩვენს Facebook გვერდზე. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად ნინო, მოგესალმებით ყველას, გილოცავთ აღდგომას და გადავიდეთ დღევანდელ დღეზე. დღეს არის ჯაზის დღე, მეგობრებო, რაზეც დღევანდელ გადაცემაშიც ვისაუბრებ. და ასეთ ჯაზურ იმპროვიზაციულ და ესეთ თავისუფალ ნოტაზე ინტერნეტმა გამიჭედა და წამიწამზე მოასწარი ამ ყველაფრის მოყარახჭინება. მოკლედ, Facebook post უნახავთ ჩვენს page-ზე, პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი ყველა დროის უსაყვარლესი ჯაზ შემსრულებელი ვინ იყო, შეგვიძლიათ ჩავგიდოთ ლინკები, მუსიკა გაგვიზიაროთ და ასე შემდეგ. ვისიამოვნოთ დღევანდელი დღით. მე მოგვიანებით დაგიბრუნდებით ვებამბებით და საინტერესო ბუნების და კოსმოსის ასეთი ნაზავით. კარგი, ეს გაგიჭედა ძალიან ბუნებრივია, ხო? ჩვენს რეალობაში ხდება ასეთი რამ, კი. მადლობა ბაჩი. 30 აპრილი მართლა ჯაზის საერთაშორისო დღეა. ეს დღე იუნესკოს გენერალური დირექტორის ირინა ბოკოვას და უკაცრავად ბოკოვასა და იუნესკოს კეთილინების ელჩის ლეგენდარული მუსიკოსის ჰერბი ჰენკოკის ინიციატივით 8 წლის წინ დაწესდა. ჯაზის საერთაშორისო დღეს 200-მდე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც აღნიშნავენ. წელს მთავარი მასპინძელი ავსტრალიაა. მელბურნში ჯაზის მუსიკოსები მთელი მსოფლიოდან გავა კონცერტზე იკრიბებიან და თავიანთ შესრულებას, მშვიდობას, ტოლერანტობასა და თავისუფლებას უძღვიან. საქართველოს ჯაზის საერთაშორისო დღეს საფრანგეთის ერთ-ერთი საუკეთესო ჯაზ ბენდის ირაკლი ლუი ამბასადორსისა და თბილისის მერიის ბიგბენდის კონცერტით აღნიშნავს. თბილისს უკვე ესტუმრნენ მუსიკოსები და ქართული წარმოშობის ჯაზმენი ირაკლი დავრიშაშვილიც სამშობლოშია პირველად. ბენდის ლიდერი და ქართველი ემიგრანტის შთამომავალი თბილისში კონცერტის პირველად წარსდგება. მესაყვირეს არაერთ მსოფლიოში სახელგანთქმულ მუსიკოსთან უთანამშრომლია კონცერტებშიც და ალბომებშიც. თუმცა მისი შემოქმედება ყველაზე მჭიდროდ უკავშირდება ლუი ამსტრონგს. ჯაზის ლეგენდასთან ერთობლივი კონცერტი ჯერ კიდევ 1965 წელს გამართა. ირაკლი დავრიშაშვილი წლების განმავლობაში მოღვაწეობდა როგორც ცნობილი კონფერანსიეც. ის თავის მუსიკალურ ჯგუფთან ერთად კონცერტს დღეს თბილისის კონსერვატორიაში 8 ნახევარზე დაიწყებს. ინგლისელი მწერლის ენტონი ბერჯესის არქივში იპოვეს მისი საკულტო ნაწარმოების მექანიკური ფორთოხალის გაგრძელება, რომელიც დაკარგულად ითვლებოდა აქამდე. წიგნის სახელწოდებით The Clockwork Condition, ანუ მექანიკური მდგომარეობა, 200 ნაბეჭდი და რამდენიმე ხელნაწერი გვერდისგან შედგება. მასში ბერჯესი 1962 წელს დაწერილი ნოველის სტენლი კუბრიკის ეკრანიზაციას ეხმაურება და მის ირგვლივ წარმოქმნილ კრიტიკაზე წერს. ბერჯესი კარგად გრძნობდა, რომ ცეცხლის წინახაზზე იდგა, იხსენებს მწერლის სახელობის ფონდის თანამშრომელი. ის შეშფოთებული იყო იმ ბრალდებებით, რომ თითქოს მისი ნაწარმოები საზოგადოებას ძალადობისა და ბოროტებისკენ უბიძგებდა. სიცოცხლის მანძილზე ენტონი ბერჯესმა რამდენიმე ნაწარმოები დაწერა, თუმცა მკითხველზე ყველას დიდი გავლენა მექანიკურმა ფორთოხალმა მოახდინა. გამოცემა ჟურნალმა Time-მა საუკუნის 100 საუკეთესო ინგლისურენოვან რომანს შორის მოახვედრა. მექანიკური ფორთოხლის კუბრიკის ეკრანიზაცია ოსკარზეც იყო ნომინირებული.
და კვლავ ჩვენს რეალობაში დავბრუნდეთ, მესხეთის თეატრი პრემიერისთვის ემზადება. მოპარული ბედნიერება ასე ქვია სპექტაკლს, რომელიც დრამატული თეატრის სცენაზე უკრაინელი ავტორის ივან ფრანკოს დრამის მიხედვით ლიეტუადან მოწვეულმა რეჟისორმა ლინას მარიუს ზაიკავისკოსმა დადგა. პრემიერის შემდეგ მესხეთის დრამატული თეატრის დასი უკრაინაში გაემგზავრება და საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს გახსნის. სპექტაკლის შესახებ გვანცა ბერუკაშვილი ამბობთ ახლა. შუმად აღარ გავბედო ასე ჩემთან ლაპარაკი. იცოდე ჩემს ქმარზე ცუდი. მოპარული ბედნიერება ასე ქვია სპექტაკლს, რომელსაც რეჟისორი ლინას მარიუს ზაიკაუსკასი ამჯერად მესხეთის თეატრის სცენაზე დგამს. უკრაინელი ავტორის ივან ფრანკოს პიესა სიყვარულის ისტორიას მოგვითხრობს, რომელიც უიღბლოდ დასრულდა, თუმცა წლების შემდეგ ახალი ძალით იფეთქა და მსხვერპლიც მოითხოვა. აქ რატო ჩამოხვედი, ჰა? მინიმალური გამომსახველობა მაქსიმალური დრამატიზმის გამოსახატად მსახიობებისთვის არც ისე მარტივი დავალება აღმოჩნდა. მე-19 საუკუნეში მცხოვრები ადამიანების ამბავი რთული ფსიქოლოგიური მდგომარეობის ფონზე ვითარდება. პიესისთვის მოპარული ბედნიერება დრამატურგი ივან ფრანკო ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი. მესხეთის დასისთვის უცხოელ რეჟისორთან მუშაობა ახალი გამოცდილება და საინტერესო გამოწვევა აღმოჩნდა. საკმაოდ რთული პიესა, საკმაოდ რთული როლებია და ძალიან დიდ გამოცდილებას გვაძლევს მასთან ამ პიესასთან შეხება. ერთი და იგივე პრინციპებით მუშაობენ რეჟისორები, მაგრამ მაინც ყოველს განსხვავებული მიდგომა აქვს მსახიობთან მუშაობის. და მან ცოტა უფრო მეტად სხვანაირად დაგვანახა, უფრო მეტად შინაგანზე გვამუშავებს, უფრო მეტად თან შემოაქვს რაღაცას თეატრშიც კინოს ტექნიკა. ძალიან ემოციური პიესაა და თვითონ რეჟისორიც ემოციურია და ბევრი ახალი რაღაც, ბევრი ახალი ხედვა ვისწავლეთ, არა მარტო მე თითოეულმა მსახიობმა. პირველად მქონდა შეხება ეს უარყოფით გმირთან და ჩემთვის ორმაგაც საპასუხისმგებლო იყო და მინდა აღვნიშნო, რომ ბევრად საინტერესო გასაკეთებელი ამბავია, როდესაც უარყოფით გმირს თამაშობ და ბევრად ისეთი არა, მსუყე სამუშაო ამბავია. რეჟისორი ლინას მარიუს ზაიკაუსკასი ამჟამად პანეჟევსკის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელია და აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა ქვეყნების თეატრალურ დასებთან. სანამ მსოფლიოში ცნობილი რეჟისორი მოპარულ ბედნიერებას მესხეთის თეატრის სცენაზე გააცოცხლებდა, ბათუმელ მსახიობებთანაც მოასწრო მუშაობა. ბოლო შემოქმედებითი თანამშრომლობის შედეგით ხელოვანი კმაყოფილია. მიხაილო, სასოწარკვეთილი ყველგან დავრბოდი და შენ სახელს ყვიროდი, გესმის? სპექტაკლს ცნობილი უკრაინელი დრამატურგის ივან ფრანკოს პიესის მიხედვით ვდგამთ, რომელიც 1915 წელს ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი, თუმცა 1916 წელს გარდაიცვალა. ასე დაკარგა უკრაინამ ერთადერთი შანსი მიეღო ნობელის პრემია. ეს პიესა ძალიან უყვართ უკრაინაში და მოხარულები ვართ, რომ მას ქართველი მაყურებელიც გაიცნობს. პირადად ჩემთვის საინტერესო აღმოჩნდა ქართველ დასთან ერთად მუშაობა. მესხეთის თეატრში პრემიერის შემდეგ დასი უკრაინაში ქალაქ ხერსონში საერთაშორისო ფესტივალზე გაემგზავრება. ფესტივალს წელს ქართული თეატრი გახსნეს. გიყვარვარ. მოწვევა გვაქვს უკრაინიდან, კერძოდ ქალაქ ხერსონიდან და ნიკოლაევიდან, სადაც უკვე ვემზადებით, რომ პრემიერის შემდეგ ჩავალთ უკრაინაში და იქ მივიღებთ საერთაშორისო ფესტივალზე მონაწილეობას. ანუ გავხსნით ჩვენ ფესტივალს, პირველები ჩვენ ვიქნებით. ეს იქნება მესხეთის თეატრისთვის წარმატება, ეს კულტურული გაცვლა და ეს აუცილებელია თეატრისთვის, რომ ფესტივალებში მივიღოთ მონაწილეობა. სპექტაკლ მოპარული ბედნიერების საპრემიერო ჩვენება მესხეთის დრამატულ თეატრში 2 და 3 მაისს გაიმართება. არ მიყვარხარ. მესხეთის თეატრს წარმატებებს უსურვებთ. ახლა კი ბაჩივალიშვილმა უნდა გვიამბოს რაღაცა ფრინველის ახალი სახეობა. კი ბატონო, ფრინველის ორი ახალი სახეობა აღმოაჩინეს ინდონეზიაში, ვაკატობის კუნძულებზე. დაახლოებით დარვინის ფლინჩის მსგავსი ისტორია აქვს, დარვინმა ევოლუციის თეორია შექმნა. ესეთ ფლინჩის სახეობას დაკვირვებით, იმიტომ რომ სხვადასხვა კუნძულებზე, არქიპელაგზე, სხვადასხვა კუნძულებზე ცხოვრობდნენ და სხვადასხვა პირობებში განუვითარდა სხვადასხვა ნაირი ნისკარტები, სხვადასხვანაირი ბუმბულები და ამ შემდეგ და ამას დაკვირვებით დარვინმა დაასკვნა, რომ ორგანიზმებს ადაპტაციის უნარი აქვს და ესე იგი ევოლუცია, რაღაცა ევოლუციის თეორია შექმნა.
ხო და ახლა განს აღმოაჩინეს კიდევ ორი ახალი სახეობა ფრინველის, მაგრამ ეს ფრინველები ბევრ დროს საყვარლები არიან. მათ ქვიათ ერთ სახეობას ქვია ვაკატობის თეთრთვალა და მეორეს ვანგი თეთრთვალა. ვანგი, ძალიან სახელი. ოფიციალურად მათ დაარქვეს თეთრმუცელა თეთრთვალა და ყვითელმუცელა თეთრთვალა. ესე იგი ვანგი არის თეთრმუცელა, ეს არის თეთრმუცელა და ვაკატობი არის ყვითელმუცელა. ისინი მიეკუთვნებიან ზოსტეროპსის ოჯახს. ამ კუნძულებზე, მხოლოდ ამ კუნძულზე ბინადრობენ ეს ჩიტები და ბოლო სახეობა ამ კუნძულზე აღმოაჩინა გერმანელმა მკვლევარმა 1903 წელს და იმ დროიდან, რა თქმა უნდა, ეს ჩიტებიც არსებობდნენ და დაფრინავდნენ ამ კუნძულებზე, მაგრამ იმ დროიდან მოყოლებული ვერავინ ვერ შეამჩნია. ანუ როგორ შეუძლია ხოლმე ბუნებას ესე მოგვეპაროს უკლინა და ახალი აღმოჩენები ესე გადმოგვიგდოს. და ფორტუხალს რას ათოხლავებს? კი, ძალიან უყვართ ციტრუსები. ვანგი და ვაკატობი ცხოვრობს ძირითად კუნძულზე და მხოლოდ მან ბინადრობს და ვანგი ძალიან ზოგადად სახელია ცხოვრობს ვანგის კუნძულზე. და მათი მუცლის ფერის განსხვავება საკმარისია, მუცლის ფერის განსხვავების გარდა მათ სხვადასხვანაირი ნისკარტები აქვს და სხვადასხვანაირი ფეხებიც. ამიტომ საკმარისია რომ ისინი ჩაითვალონ სხვადასხვა ჯიშებად, ან სულ სხვა ახალ სახეობად ამ ჩიტების. და მათი შეფერილობაც განპირობებულია მათი გარემოსგან, შესაბამისად ევოლუციის თეორია კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა დამტკიცდა. და ახლა კიდევ ცხოველებზე მინდა გავაგრძელო საუბარი. იანვარში გარდაიცვალა ასეთი ფისო, სახელად პიკაჩუ, სამწუხაროდ დიაბეტთან ბრძოლის შედეგად გარდაიცვალა, მაგრამ მისმა პატრონმა გადაწყვიტა, რომ მისი თავგადასავლების მოყვარული და ცნობის მოყვარე სულისთვის პატივი ეცა და გაეშვა ის კოსმოსში. ესე იგი, სელესტის ფეცი არის ესეთი სტარტაპი, რომელიც წამოვიდა სტარტაპიდან სელესტისი, თვითონ სელესტისი არის ასეთი მემორიალური მომსახურება, რომ ადამიანის ფერფლს უშვებენ კოსმოსში და ატმოსფეროში ბრუნდება, ის ასტეროიდებით იწვება და ესე თითქოს ვარსკვლავ ცვენა არის, საზეונה ჩანდეს, ასე არ ეკმავა. და სელესტის ფეცი უშვებს შინაურ ცხოველებს. მათ უკვე ორი ძაღლი გაუშვეს კოსმოსში, ასე ორი ძაღლის ფერფლი და ამ კაცმა ახლა პიკაჩუს პატრონმა ძაღლებზე ნაკლები რითი არის კატაო, ჩემ კატაო ძალიან უყვარდა, თავის სამყაროს გამოკვლევაო და შემდეგო და GoFundMe ასეთ საიტი არის, სადაც შედიხარ და ხალხი გაფინანსებს შენს პროექტებს და თვითონ საზოგადოება, შენი უშუალო საზოგადოება ინტერნეტი გაფინანსებს და მან $5000 შეაგროვა, იყიდა ბილეთი და 8 თვეში აპირებს რომ თავისი პიკაჩუს ფერფლი გაუშვას კოსმოსში და ასე მიაგოს პატივი მის ხსოვნას. ესე იგი, კატების მოყვარული საზოგადოების, პრეზიდენტი არა, მაგრამ თავმჯდომარე არის ჩემი პროდიუსერი, ახლა ყურში რომ ამბობ, რომ ეგ უსაქმურებია და შენი კატა არ გაპატიოს, ეკაიცოდე ამ სიტყვებს. კარგი, მადლობა ამ ინფორმაციისთვის, ის ჩიტი თეთრთვალა, იცი რა, ახალ ფრინველს რო აღმოაჩენდნენ, ახლა რაღაცა ხო ვფიქრობდი ამ სახელწოდებაზე, თეთრთვალა უნდა ერქვას, აბა რა იმ ჩიტს, ახლა თავიდან არ ამომდის, ან ცეტი რო იყო ესეთი საფარელი და ძალიან გამოკვეთილი თეთრი თვალებით, ხო? მადლობა. ეხლა მოდი ძველ დროში ვიმოგზაუროთ, ძველ პრესაში არაერთ უცნაურ საშუალებებზე წერენ, მათ შორის ჭარბადაა რეკლამები ჰიგიენური საშუალებების შესახებ. 1900 წლის 30 აპრილის გაზეთი შინაური ამბები გვეყვება ასეთ რამეს. ეგრეთ წოდებული კვერცხის რძე, რომელიც თურმე არაერთი სამკურნალო და სასარგებლო თვისებებით გამოირჩეოდა. ამნარიდის წაკითხავთ, რომ უფრო ცხად ვყო თქვენთვის ეს თვისებები. დღემდე უცხო და დღეიდან ცნობილი კვერცხის რძე სახის გასანაზებლად და გასათეთრებლად არბილებს კანს, აქრობს მზისგან დამწვარს და ზედვე აყოლებს მუწუკებს. დიდი ჭიქა 2 მანეთი, პატარა 1 წერს 1900 წელს გამოცემული ქართული გამოცემა. ისე კვერცხის რძე, ჩიტის რძე გამიგია, ყველაფერი გამიგია. კვერცხის რძე არ გამიგია მართლა და როგორ გამოიყურება ეგ მაინტერესებს. ხო, ნუ რაღაცა სითხე იქნებოდა რა, ფაქტია. ყოველ შემთხვევაში კარგია რომ ჩვენთვის ცნობილი ხდება ამ სტატიიდან, რომ 1900 წელსაც
კანთან დაკავშირებული პრობლემები არსებობდა, მასთან ბრძოლის რაღაც მეთოდები არსებობდა და სპეციალურ პროდუქტებსაც ან შემოქონდათ, ან აწარმოებდნენ იმისთვის, რომ ადამიანს შეძლებოდა თავის მოულა. მე-19 საუკუნის საქართველოში თურმე ხშირი ყოფილა სხვადასხვა ქვეყნებიდან სამუზეუმო ექსპოზიციების ჩამოტანა და გამოფენა. 1898 წლის დღის წორს ერთ-ერთი ასეთი გამოფენის შესახებ გვიამბობს გაზეთი ივერია. როგორც ვიგებთ, არსებობდა შულცე-ბენკოვსკის მუზეუმი და იგი აერთიანებდა 1000-მდე სხვადასხვა არაისტორიულ ექსპონატს, მათ შორის ანატომიის კოლექციას. დამთვალიერებლებისთვის ბილეთი 10 კაპიკი ღირებულა. ეს უჩვეულო გამოფენა თავისი ექსპონატებიდან გამომდინარე მე-19 საუკუნის მიწურულს აზრთა სხვადასხვაობას იწვევდა და უფრო მეტიც გადაუწყვეტიათ, რომ ორივე სქესის ადამიანები ერთად დარბაზში არ დაიშვებოდა. უნაკლოდ და სრულად ნახავთ ქვეყანაზე ყველაზე დიდ მუზეის საანატომიო განყოფილება მხოლოდ დიდებისთვის, ქალებისთვის პარასკევობით, ხოლო მამაკაცებისთვის ყველა დანარჩენ დღეებში. ასეთი შეზღუდვა დაუწესებიათ გამოფენაზე მისული მოქალაქეებისთვის 1898 წელს. გასაგებია, ბაჭი, იქ ეთყობა რაღაც ექსპონატები იყო, რახან ანატომიური კოლექციის ექსპონატები იყო. რაღაცა გადაწყვიტეს, რომ შეიძლება ქალს და მამაკაცს ერთად უხერხულად ეგრძნოთ თავი ამ ექსპონატების სანახავად და ასეთი შეზღუდვა დაუწესეს. კიდევ უფრო ადრე 1891 წელს ილიას დროინდელი დროება მკითხველს მასწავლებლის როლზე ახსენებს. სკოლის, მოსწავლეების და ქვეყნის განათლების სისტემის ჭრილში. მასწავლებელი ამბობს, პედაგოგია არის სული სკოლისა. მე დავუმატებ, სკოლა კი არის სული ხალხისა. ჩანს, რომ მასწავლებელი ყოფილა ის დედაბოძი, რომელზეც მყარად უნდა დადგეს ხალხის გონებითი და ზნეობითი კეთილდღეობა. შესაბამისად, ის უნდა მეგობრობდეს დროსთან, ნათესაობდეს ცოდნასთან, კარგად იცნობდეს კეთილს ინდისიერებას და ახსოვდეს ბავშვობა. წერს ილიას დროინდელი დროება მასწავლებელზე 1891 წელს. შეგახსენებთ, ძველი პრესის ფურცლებზე მოგზაურობის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკის ციფრული მატიანე, რისთვისაც მადლობას ვუხდით ჩვენს ბიბლიოთეკას. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელებში ძველი თბილისის ცხოვრების ამსახველი ფოტოები გამოჩნდა, სათაურით დროში გასული თბილისი, რომელსაც გამოჩენისთანავე მათ ძალიან ბევრი ნახვა და მოწონება მოყვა. ამ ფოტოკრებულის ავტორი გრაფიკოს დიზაინერი ბესელია გახლავთ. მაყურებელი მას უკვე იცნობს რამდენიმე პროექტიდან, მათ შორის ნახატის სიტყვებიდან, რომელიც გრაფიკოსმა რამდენიმე წლის წინ შექმნა, მხატვრულად გაფორმებულ სიტყვებს დღეს უკვე სხვადასხვა სამოსზე, ნივცა თუ პოსტერზე დაინახავთ. უფრო მეტს ახალგაზრდა გრაფიკოს დიზაინერის ახალი პროექტის შესახებ ჩვენი რეპორტაჟიდან გაიგებთ. ეს თბილისელი მიმტანი სტილით ალიონზე ქუჩაში გამოფენილი მეეზოვეების, მეთულუხჩეს მებადურების და მე-19 საუკუნის თბილისის მკვიდრთა ფოტოებია, რომლებიც გრაფიკოს დიზაინერმა ბესელიამ ერთად მოაგროვა და თითოეულს 21 საუკუნის თანამედროვე ელემენტები დაუმატა. ასე შეიქმნა პროექტი სახელწოდებით დროში გასული თბილისი, სადაც მიმტანს ხელში დონატი უჭირავს, მებადურები კი ტივით სტარბაქსის ყავაში მიცურავენ. პროექტზე მუშაობა დავასრულე დაახლოებით ალბათ 1 კვირის წინ. იდეა საიდან მომივიდა? ძალიან აქტუალურია ახლა ეს თანამედროვე თბილისში და სხვა ქალაქებში ჩასმა რაღაცა ძველი ფოტოების ეს რაღაც იმ ადგილას როგორ იყო ადრე და სულ მინდოდა რაღაც მაგის შებრუნებული ვარიანტი გამეკეთებინათ, ან ესე პირდაპირაც არა. და მინდოდა რომ ანუ პირიქით ძველ ფოტოებში ჩამესვა რამე თანამედროვე და რაღაც ფერადი ელემენტი. და დიდი ხანი ვიფიქრე და ავიღე ეს მე-19 საუკუნის თბილისი. ბესელიძე ახლა 32 წლისაა, ხატვით და გრაფიკული გამოსახულებების შექმნით გატაცებულმა სამხატვრო აკადემიაში მედია ხელოვნების ფაკულტეტზე ციფრული მოდელირება შეისწავლა. რადიო თავისუფლებაში მუშაობის შემდეგ მორჩენილ თავისუფალ დროს თავის ახალ იდეებს უთმობს. დროში გასული თბილისი მისი მესამე პროექტია. პირველ ნამუშევრებში ძველი ქართული ფილმები გამოიყენა და მთავარ გმირებს სელფების გადაღება ასწავლა. ამ სახარისო გადაწყვეტილებით საზოგადოებაში დიდი ინტერესიც გამოიწვია. ყველაზე დიდი გამოხმაურება გრაფიკოს დიზაინერს მხატვრულად გაფორმებულმა ქართულმა სიტყვებმა მოუტანა. ათობით სიტყვა ილუსტრაციებით წარმოადგინა და ორიგინალური ნახატი სიტყვების შექმნა. ამბობს, რომ ეს მისთვის განსაკუთრებული პროექტი იყო. ამბანის თემა, ასე ვთქვათ, დავხატე ქართული სიტყვები.
უფრო მაგით გამიცნობარი ხალხმა და მაგაზე უფრო ესე ბუმი იყო. პოპულარული გახდა ძალიან და მე ყველა მაგის კეთება დაიწყო, ვისაც ეხერხებოდა და არ ეხერხებოდა. თემა ძალიან მიყვარს და სულ უბრუნდები და მუშაობ მაგ თემაზე. გარდა ამისა, რაც ეხლა ბოლო პროექტი გავაკეთე, ის საქმე უფრო მიყვარს და გრაფიკოს დიზაინერმა ბოლო პროექტზე მუშაობა რამდენიმე დღის წინ დაასრულა. რა თემას შეარჩევს მომავალი იდეის ხორცშესასხმელად, ჯერ არ იცის. დროში გასული თბილისი კი აღმასვლას ინტერნეტ რეიტინგებში განაგრძობს და ციფრული მოდელირების ახალი პროექტის დამაინტრიგებელ მოლოდინებსაც ქმნის. ქართული ანიმაციის გამოწვევებზე ვისაუბრებთ დღეს, გიჩვენებთ და წარმოგიდგენთ სამ თანამედროვე ყველაზე გახმაურებულ რეჟისორს და მათ ნამუშევრებს, ამიტომ თუ თქვენი შვილები რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ეკრანებთან შემოგისხდებიან, ალბათ უფრო მყუდროდ უყურებთ ტელეკომპანია პირველს. ეს მოხდება რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას. მსოფლიოში ანიმაციის სფეროში უფრო და უფრო მეტ ინვესტიციას დებენ გასულ წელს. მხოლოდ საფრანგეთში 300-მდე მოკლე და სრულმეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი შეიქმნა. რა მდგომარეობა ამ მხრივ საქართველოში მწირი რესურსების მიუხედავად რა ახალ პროექტებზე მუშაობენ ახალგაზრდა ქართველი რეჟისორები? რისი პოტენციალი აქვს შემოქმედებით ჯგუფებს და რა გამოწვევების წინაშე დგას ზოგადად ქართული ანიმაცია დღეს? ყველაზე გახმაურებული თანამედროვე სამი ანიმაციის სამი ქართველი რეჟისორი. შოთა ჩანგსელიანის სიუჟეტში ცოტა ხნით პატარებთან ერთად უნდა მოკავდეთ ეკრანებთან, რადგან თვალი გადაავლოთ მხატვრულ განზომილებას, რომელიც ყველას დადებით განწყობაზე გვაყენებს და რაც მთავარია ბავშვობაში გვაბრუნებს. ყველასთვის საყვარელი ფერადი სამყარო უკვე წლებია გახდა სწორი ინვესტირების სამიზნე და სერიოზული შემოსავლის წყარო. სტატისტიკურად მსოფლიოში წელიწადში ყველაზე მეტ ანიმაციურ ფილმს ამერიკა და იაპონია აწარმოებს, ხოლო ევროპაში საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი და გერმანია. ბიზნეს სექტორის დაინტერესების შემთხვევაში საქართველოს საკმარისი შემოქმედებითი რესურსი აქვს. შეუძლია საერთაშორისო ანიმაციურ პროდუქციას მცირე რაოდენობით, თუმცა ხარისხით გაუწიოს კონკურენცია. ქვეყანაში როცა 3-4 ფილმი იქნება წელიწადში და ყველა რაღაცნაირად წარმატებულია ფესტივალებზე, როცა აი მაგალითად საფრანგეთში ხო, წელიწადში იქნება დაახლოებით 300-400 მოკლემეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი, საქართველოში 4. ხო აქვს, მაგრამ აი ეს 4-ე წარმატებულია. ამიტომ აი ძალიან დიდი რაღაც შეგვიძლია დავინახოთ აქედან რომ გვაქვს ამის პოტენციალი თუ იქნება ხელშეწყობა. ჯინოს ავტორი, რეჟისორი და თოკიკნაველიძე ლირა პროდაქშენთან ერთად ამ ცნობილი ანიმაციის ახალ პროექტზე მუშაობას ასრულებს, რომელიც პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი 3D ანიმაცია იქნება. მოკლემეტრაჟიანი ვერსიის პრემიერა ანესის ფესტივალზე შედგა. 300-ზე მეტი პრესტიჟული ანიმაციის ფესტივალის მონაწილე და რამდენიმე ჯილდოს მქონე ნამუშევრის შექმნას 3 წელი დასჭირდა. ქართველი გომბეშო ჯინო ტბასთან ცხოვრობს და საერთოდ არ ინტერესდება მეზობლებთან მეგობრობით. თავგადასავალი ეკოლოგიისა და დესოციალიზაციის პრობლემებს აერთიანებს. ძალიან მნიშვნელოვანი მესახება, რომ დღესდღეობით საქართველოში ფაქტობრივად ეკოლოგიური კატასტროფაა და ფაქტობრივად მთელ დედამიწაზე ევროპაშიც ესე არის, რომ რაღაცნაირად ბავშვებს ვფიქრობ, რომ უნდა ვასწავლოთ, რომ იცი რა, დღეს შენ უნდა გაუფრთხილდე შენ ბუნებას, შენ გარემოს, რომ ხვალ ელემენტარულად ისევ შენი ცხოვრო ამ გარემოში. ახალ მოკლემეტრაჟიან ანიმაციაზე მუშაობს კიდევ ერთი ცნობილი მულტიპლიკაციური ფილმის ჯიბის კაცის რეჟისორი ანა ჩუბინიძე. უცხო პლანეტელი ფრენცი ჯერ მხოლოდ ესკიზებზე ცოცხლობს, თუმცა მალე დღის სინათლესაც იხილავს. ახალ ფილმს ერქმევა ფრენცის სასადილო. ფრენცი არის უცხო პლანეტელი მზარეული, რომელსაც თავისი პატარა პლანეტა აქვს და იქ მარტო ცხოვრობს და ფილმი იქნება მის თავგადასავალზე და მის მოგზაურობებზე. ჯინოს მსგავსად ჯიბის კაციც საქართველოს ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა. ანიმაციაზე მუშაობის პროცესში ფრანგული სტუდია ფოლიმაჟი და ქართული სტუდია კვალი 21 იყო ჩართული. ასე მიიღო მოთხრობიდან ანიმაციად ქცეულმა ნამუშევარმა 22 ჯილდო, მათ შორის ლონდონის, კანადის და ჰიროშიმას საერთაშორისო ანიმაციური ფილმების ფესტივალებზე. ანიმაციის ავტორები თან ხვდებიან, რომ აღიარება შეიძლება ბევრად მასშტაბური გახდეს, თუ ქართველი ახალგაზრდა რეჟისორების ნამუშევრებით კერძო სექტორიც დაინტერესდება. ჯიბის კაცი არის საბავშვო ფილმი, საბავშვო ანიმაცია არის და არის მეგობრობაზე, ესე რომ ვთქვათ, და მისი მესიჯი ძალიან სხვადასხვანაირი არის ხოლმე. მე თვითონ ჩემი აზრი მაქვს ალბათ, მაგრამ ბავშვებისგან სხვადასხვა აზრებს ვისმე ხოლმე, რა დაინტერესათ, ან რა ისწავლეს ამ ფილმისგან, ან რა შეუყვარდათ ფილმში, ან ძალიან მრავალფეროვანი არის ხოლმე მათთვის ეს.
ჟოზეს აქვს 20 სერია და ამ 20 სერიის შედეგი არის 70 მილიონამდე ნახვა და 76,000-მდე გამომწერი YouTube არხზე. ჟოზეს წარმატება რეჟისორ გიორგი მარშანიასთვის სრულმეტრაჟიან ვერსიაზე მუშაობის სტიმული გახდა. მწირი ფინანსური რესურსების მიუხედავად, სტუდია ველოსიპედის შემდეგი იდეის განხორციელებას გეგმავს. რეჟისორი, პროექტის მენეჯერი, 4 ანიმატორი, 1 მხატვარი და 2 კომპოზიტორი. ეს ის მცირე ჯგუფია, რომელიც ახალ პროექტზე იმუშავებს. პატარა სტუდიისთვის ხანდახან ძნელია ხოლმე ამის ანაზღაურება. თუმცა იმედს არ ვკარგავთ, ჟოზეც ჩვენ ასე დავიწყეთ ენთუზიაზმით და მე ვფიქრობ, რომ ბრძოლის შედეგად სხვა სერიალსაც მალე იხილავს ჩვენი მაყურებელი სტუდია ველოსიპედისგან. რას ამბობ, ჟოზეფინა? როგორ შეიძლება ჟირაფს სიმაღლის ეშინოდეს? მაღალი რეიტინგი ამტკიცებს, რომ ჟირაფი ჟოზეს პოპულარობა ანიმაციური პერსონაჟის ხასიათის და ავტორების მიერ მომზადებული სიუჟეტების დამსახურებაა. ეს იდეა გაგვიჩნდა მე და ჩემ მეგობარ კემოს რამდენიმე წლის წინ. ჩვენ უბრალოდ გვინდოდა მულტფილმების კეთება და ერთ-ერთ საცდელ ვერსიად ავიღეთ საბავშვო ანიმაცია, იმიტომ რომ რეალურად განვითარებულ ქვეყნებში ბავშვები განათლების დიდ ნაწილს იღებენ ანიმაციიდან და მსგავსი რაღაც საქართველოში არ არსებობდა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ აგვეღო ეს მიმართულება და ასე შეიქმნა პატარების მეგობარი, მხიარული, მომღერალი ჟირაფი ჟოზე. ქართველი მაყურებლისთვის შექმნილი შემეცნებითი პროექტი ჟირაფის ჟოზე ჩვენთან ისეთივე აქტუალური აღმოჩნდა, როგორც ჩინო და ჯიბისკაცი საერთაშორისო ფესტივალებზე. ნიჭიერი ახალი თაობა ქართული ანიმაციის მდიდარ ისტორიას აგრძელებს. და ვაგრძელებთ შენი საყვარელი მულტფილმი მეფელობი. აუ, ეხლა მისი ეკრანიზაცია, ესე იგი შენ ხატავს, ხო? წელს უნდა გამოვიდეს მე მგონი. აუცილებლად უნდა ვნახო პირველივე დღეს გამოვა თუ არა. და აი რატო გიყვარდა ეს მულტფილმი? ავი ნახატე მომწოდა ძალიან და ანუ სიმღერები ისეთ მაგარი იყო, ბავშვობაში ვხვდებოდ. მე რო გავიაზრე უფრო დავაფასე. მაგრამ ბავშვობაში ვაი რო უსმენდი ხოლმე ნაზი ვაია რო იცოდა ის მაჟერიანერდა ხოლმე პატარა მაგარი აფრიკა ლომები და ისე ხალისობდისო იცი რა ხო მუსიკა კიდე თამაშობს როლს რაღაცა ხო ეს ძალიან დასამახსოვრებელი სიმღერები ხა ეს შეძახილი რაც შენ ასეთი უმი კვერცხის გადაუყვაპავად გამოგივიდა გეპატიო ხო მე გიждდებოდი ბატიტასიკოზე სოფლის მაშენებლებზე ჩვენ სხვათა შორის სოფლის მაშენებელზე მხატვარ ანიმატორად ნამუშევარი არის ჩვენი თანაგუნდელის ვაკაჭი ხიდაშელის მამა ბესო ხიდაშელი რომელსაც ხო არაერთ მულტფილმზე აქვს ნამუშევარი და ჩემ ბავშვობის ძალიან ახლო ოჯახია ეს და მე მახსოვს როგორ იხატებოდა ესკიზები ამ ანიმაციისთვის სახლში და ეს იყო რაღაცა საოცარი სანახაობა. არაფერს ვამბობ, რომ ასევე ჩემი ბავშვობიდან მეგობრობ შოშიტაიშვილების ოჯახთან, ეს არის ცნობილი რეჟისორი, ანიმატორი, ბონდო შოშიტაიშვილის ოჯახი, რომელსაც თუ კი რამ ჯილდო არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს, ყველაფერი აქვს მოპოვებული თავისი მულტფილმებით. ბატიტასიკო მიყვარდა, იმიტომ რომ ჯერჯერობით გენიალური მსახიობები ახმოვანებდნენ და საერთოდ მიყვარს ისტორიები სულელ ქალებზე. ძალიან მიყვარს. ისა როგორ ახერხებ ხოლმე რომ ანუ კლასში ხო სულ რაღაცა ბუმბერაზი ადამიანები ყავდა და ცხოვრებაში სულ რაღაცა ისე არა, იცი რა, მე ვფიქრობ, რომ აი ზუსტად გასუკვირას ჩვენ გურამ წიბახაშვილის წიგნით გავიხსენით 90-იანი წლები და აი მუშუქობაში და ნავთქურების ხანაში, კუპონების ეპოქაში ძალიან საინტერესო სააზროვნოს ეძებდნენ ნიჭიერი ადამიანები რა. სივრცე იყო ერთის მხრივ ფიზიკურად ბნელი, მაგრამ ძალიან თავისუფალი რა. და აქედან გამომდინარე, ხო, ჩემს თაობაში მართლა ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი აღმოცენდა და მიხარია, რომ მათი მეგობარიც ვარ, ნაცნობიც ვარ და რაც თავარია ისინი დღესაც ძალიან ხშირად ხდებიან ჩემი რესპონდენტები და შენ ყველაფერი წინ გაქვს. იმედია, მე ძალიან მიხარია ახლა ქართული ანიმაცია ესე რაღაცა პროგრეს განიცდის, იმიტომ რომ მთელი ჩემი ბავშვობიდან კი ძალიან მიყვარდა უცხოური მულტფილმები და Cartoon Networks უყურებდი, ბავშვებს ემახსოვრებათ ეგ.
მაგრამ ანუ სულ მაინტერესებდა აი ქართული რატო არ არის არაფერი თქვი ქართული რაღაცა გააკეთო მაგარი იქნება მეც გავიზნები გავახმოვალებ თქვა რაღაცას ფიქრობდა ეხლა რომ იწყება ეს ძალიან გასახარებელი არის საერთოდ ყველასთვის. აბა რა და ხალხში ძალიან მომწონს რომ მარკეტინგულად ძალიან სწორედ უდგებიან ამ საკითხს. იმიტომ რომ აი ჯერ კიდე რაღაც დისნეის პიქსელის ისტორიებში ხო რა არის რომ ქმნიან მულტფილმებს უკანასკნელი დაახლოებით 15 წელია ხო შეიძლება მეშლება 20 უკვე ისეთ გმირებზე, ისეთ ისტორიებზე რომლებიც შეიძლება იქცეს სათამაშოებად სუვენირებად, მაგრამ მათ აქსესუარებად შეიძლება გამოიწვიოს რაც ყველაზე მთავარია, თამაშები, ვიდეო თამაშები. იმიტომ რომ ეს ამ მულტფილმის გაყიდვასაც ძალიან ეხმარება და რაც თავარია, ეს თვითონ ეს მულტფილმი ხდება გაცილებით უფრო შემოსავლიანი. აი ხა მე მივესალმები, ხო, აი ჟოზეს შემქმნელებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ანიმაცია სხვა არხზე გადის და არა ჩვენთან, ნამდვილად დასაფასებელია ის, რომ მე ჩემი შვილი უყურებს კიდევაც ამ მულტფილმს და რაც ყველაზე მთავარია მე თამაშობს იმ წიგნებით, იმ სავარჯიშოებით, იმ გამოცანებით და რაღაც სხვა კრებულებს უშვებენ, რომელიც ამ ჟოზესთან ერთად რაღაცნაირად აზროვნებას ძალიან აფართოვებს რა და ძალიან საინტერესო და ძალიან კარგია რომ მულტფილმს მოყვება ხო კიდევ დამატებითი გასართობი და შემეცნებითი მასალა. კარგით, ახლა მოდით ნინო გადავინოსოთ თვარეზე მე და შენ. სადაც სხვათა შორის აი ამ წამს ჩვენ აქ მულტფილმებზე რომ ვსაუბრობთ, არის კოსმონავტების მემორიალი. პატარა 8 სანტიმეტრიანი ესეთ სკულპტურა, რომელიც ბელგიელმა არტისტმა პოლვანდეიკმა ჰოიდონკმა, ძალიან რთული გვარი, ჰოიდონკმა შექმნა და აპოლო 15-ის კაპიტანმა და კაპიტანმა, რომელსაც ახლა მარცხნივ ხედავთ, დეივიდ სკოტმა დატოვა მთვარეზე. ჩანაფიქრში, სინამდვილეში ეს ესეთი საინტერესო ელეგანტური ისტორია არ აქვს, სინამდვილეში სკანდალი მოყვა ამ ყველაფერს, რადგან ჰოიდონკმა ვერ ვამბობ ამ გვარს. კაი, ნუ გაიტყვი, არა უშუალოდ. ასეთი რაღაც გადაწყვიტა, რომ მას უნდა და თვარეზე ყოფილიყო მისი სკულპტურა, იმიტომ რომ 71 წელი იყო და 71 წელი იყო კოსმოსის გამოკვლევის ეპოქა, ამიტომ ხელოვანებს ერთი სული ჰქონდათ ესე კოსმოსში რამე თავისი ხელოვნების ნიმუში გაეშვა. მან შექმნა ეს პატარა სკულპტურა ლუიზ ტოლივერთან ერთად. მე მგონი უფრო სკულპტურა კი არა, მემორიალური დაფაა, ხო? მემორიალური დაფა. მემორიალური დაფა გააკეთეს NASA-ში. მემორიალურ დაფაზე ვაპირებდი საუბარს. მემორიალურ დაფაზე წერია ყველა იმ ასტრონავტის სახელი, რომელიც დაიღუპა კოსმოსში ან დედამიწაზე თვითონ ამ კოსმოსური მისიის შესრულების დროს. და ამას მოყვა სწორედ ეს სკანდალი, რომ მან თქვა შეთანხმება ასეთი იყო, რომ სკულპტურას დაარჭოვდა მთვარეზე და ეს პოლი დაარქვევდა თავის სახელს ამ სკულპტურას გამოაცხადებდა მთელი პუბლიკაციები და მთელი ერთი ამბავი უნდა მოხდაიყო. პიკასოზე დიდი უნდა გავხდება, ასეთ პრეტენზია ჰქონდა. და როცა შეუთანხმდნენ NASA-ს, NASA-მ გადაწყვიტა, რომ ეს სკულპტურა გამოეყენებინა როგორც მემორიალი, ძალიან გულისხმიერი საქციელი იყო მათი მხრიდან და როცა დაატოვეს მთვარეზე გადაიღეს ეს სურათი რომ გავრცელდა დაარქვეს ამ მემორიალს დაცემული ასტრონავტი რაც გააპროტესტმა პოლმა არტისტმა და შესაბამისად მისი გალერეა 3 წელიწადში გაბანკროტდა რადგან მან ასეთი უხამსი ეხლა ვერ ვიტყვი რა სიტყვებით მოიხსენია NASA მაგრამ ძალიან უხეშად უხეში რეაქცია ჰქონდა ამ ყველაფერზე სამაგიეროდ ჩვენ დაგვჭა ეს მემორიალური დაფა და ეს მემორიალი მთვარეზე და ძალიან მაგარია ადამიანებს სადამდე შეგვიძლია და ხელოვნებას სადამდე შეუძლია რომ გაწვდეს მთვარეზეც კი არის ერთ-ერთი ხელოვნების ნიმუში. შემდეგ მინდა გესაუბროთ ისევ კოსმოსზე ინგლისში ერთ-ერთ სოფელში გურნსი, ასე ქვია, გურნსი. 60 წლის ბებომ გადაიღო როზეტას ნებულას სურათი. მაგრამ ეს ჩვეულებრივი სურათი არ არის, რადგან ეს სურათი NASA-მ თავის ყოველდღიურ Astronomy Picture of the Day-ში დღის
საუკეთესო ასტრონომიური სურათის ჟურნალში გამოაქვეყნა დანარჩენ არაჩვეულებრივ ობსერვატორიის სურათებთან ერთად. და ახლა ნახავთ რატო. როზეტას ნებულა ანუ თავის ქალის ნებულას ეძახიან თუ დააკვირდებით თავის ქალას გავს ამ სურათში არის დიდი ესეთი გრუბელი გაზის, მტვერის და ვარსკვლავური ნარჩენების, ჰელიუმის და წყალბადის ნარჩენების დიდი გრუბელია და აი ეს სურათი არის სწორედ ჩვენი ჯინ დინის გადაღებული სურათი, რომელიც NASA-მ ასე მოიწონა. მან ის ოკეანოგრაფი იყო წლების განმავლობაში და გამოცდილება ჰქონდა ზეცასთან ურთიერთობის და მოყვა ასტრონომთა კლუბში გაერთიანდა 59 წლის ასაკში და გადაწყვიტა რომ 1-5 დღე მოწმენდილი ცა იყო, გაიტანა უკანეზოში თავისი ტელესკოპი 13 საათი ექსპოზიციის შედეგად მიიღო ასეთი მკაფიო და არაჩვეულებრივი სურათი როზეტას ნებულაში. ხაშურს მიხარია რომ ჩვენთანაც არსებობენ ძალიან აქტიური ასტროფოტოგრაფები, მათი ერთ-ერთი წარმომადგენელი ჩემი მეგობარი დავით დვალი, რომელიც რაღაც საოცარ სურათებს დებს თავის გვერდზე, ვინც ხართ მის მეგობრებში თუ არა და რაღაცნაირად იქნებ მიგიწვდეთ რომ ნახოთ, იმიტომ რომ ეს არის მართლა ბუნების საოცრება და ულამაზესი, აი ვერასდროს ვერ ყოფნის ყურება რა, აი რაღაც გამოდიხარ, ისევ შედიხარ, ისევ უყურებ რომ ხვდები რომ ეს შენი სამყაროს ნაწილია, ეს არც ხელოვნურად შექმნა ვიღაც გრაფიკოსმა და არაფერი, უბრალოდ კარგი მონადირე არსებობს. ხო, ფოტოაპარატით და ჩვენს ქვეყანაშიც ასეთი ფოტომონადირეები უხვად ყავს. მადლობა ბაჩი. ჩვენ დღეს გავიგებთ, საიდან აღმოჩნდა გიგი უგულავას ოჯახში ძაღლი, რომელიც მათი ოჯახის წევრი გახდა, ოღონდ ეს უკვე დღის ამბების შემდეგ მოხდება ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში. ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმები, ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. ტექნიკური შეცდომა თუ გააზრებული ქმედება ტვიტერში საქართველოს პრეზიდენტის მიერ დონალდ ტრამპის პოსტის გაზიარებას დიდი გამოხმაურება მოყვა. სალომე ზურაბიშვილმა ამერიკის პრეზიდენტის პოსტი გაიზიარა, სადაც იგი შტატების ყოფილ ვიცე-პრეზიდენტ ჯო ბაიდენს, რომელიც ახლახან ჩაება საპრეზიდენტო მარათონში მძინარას უწოდებს. სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციაში განმარტეს, რომ პოსტი პრეზიდენტის სოციალური მედიის მენეჯერმა შეცდომით გააზიარა და ის უკვე წაშლილია რამდენიმე წუთის სალომე ზურაბიშვილი პარლამენტში მივიდა, თუმცა მან ამ თემაზე კომენტარის გაკეთება არ ისურვა. თვითონ დაკავშირებით რომ გითხრათ, ქალბატონ სალომე, თქვენს გარეშე, ქალბატონ სალომე, თქვენს გარეშე შეარებენ თვითონ. ქალბატონ სალომე, თქვენს გარეშე შეარებენ. ქალბატონ სალომე, თვითონ საზიანო და მავნებელი ასე აფასებენ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ქმედებას პოლიტიკოსები უფრო ვრცლად რას ამბობენ, ისინი მოვისმინოთ მათი კომენტარები. სრულიად მიუღებლად, მავნებლურად და უგუნურად ვიბაჩდია ნებისმიერი საჯარო ჩარევა ამერიკის შიდა პოლიტიკაში ქართველი თავდადეობის პირების მხრიდან. მე არ ვიცი, რამდენად ტექნიკური შეცდომა შეიძლება ეწოდოს იმას, როდესაც ადამიანი საკუთარ ტვიტერზე ოფიციალურად გადატვიტავს და დადებს ასეთ ტვიტს, ამიტომ ეს არ არის მისგან პირველი შემთხვევა იმისთვის, რომ დავიჯეროთ, რომ ეს იყო ტექნიკური შეცდომა. როგორც ჩანს, ქალბატონი ზურაბიშვილი აგრძელებს იმ ჭყალებში წარმატებულ ტრადიციას, რომლითაც მან არაერთგზის დააზიანა საქართველოს ინტერესები უცხოეთში. ჩემთვის ცოტა უცნაური არის, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედი პრეზიდენტის მხრიდან დადებულ პოსტზე არის ამხელა აჟიოტაჟი საქართველოში. ეს არის ჩემთვის უცნაური. რა მნიშვნელობა აქვს გაზიარებაზე თუ რაზე არის ეს ტვიტი ეკუთვნის ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედ პრეზიდენტს. მასთან თუ გაქვთ პრეტენზიები, რას ტვიტავს და როგორ, არ ვიცი, დაუშვით მის ადმინისტრაციას. შეუთანხმებელი განცხადებები აზიანებს საქართველოს სახელმწიფოებრივ ინტერესებს. გამოსავალი რა არის? ძალიან მარტივია. უნდა დაიბლოკოს მისი ანგარიშები ტვიტერში და ფეისბუქში და იქნებ არ დაიწყოს, არ გააგრძელოს პოსტების წერა. სხვა რა უნდა ქნა. ან ბატონმა ივანიშვილმა როგორც მოიყვანა, ისე დაიჭიროს.
კლასიკური პროვოკატორი ასიაფასებს სალომე ზურაბიშვილის ბოლოდროინდელ ქმედებებს ექსპერტთა ნაწილი გია ხუხაშვილი ქართულ ოცნებას მოუწოდებს აკონტროლოს მათი რჩეული პრეზიდენტი. პოლიტოლოგი სალომე ზურაბიშვილის დავით გარეჯში ყოფნისას გაკეთებულ განცხადებას იხსენებს და ამბობს, რომ პრეზიდენტმა ვითარება ჯერ კიდევ მარტის თვეში გაამწვავა, როდესაც თქვა, რომ სასწრაფოდ უნდა მოგვარდეს საზღვრის დადგენის საკითხი, რომელიც ვეღარ ითმეს. რატომ უკავშირდება ბოლოდროინდელი სკანდალები სალომე ზურაბიშვილის სახელს გიყვებით პირველზე. სალომე ზურაბიშვილი ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით იგრძნობა ესეთი საკმაოდ პროვოკაციულ როლს თამაშობს, კლასიკური პროვოკატორის როლში გამოდის. ესე არის სამწუხაროდ ეს პრობლემა ჯერ კიდევ ძალაშია დავით გარეჯთან დაკავშირებით, როდესაც სწორ ადგილზე ააფეთქა მან სიტუაცია ჯერ კიდევ მარტში და რასაც მე ცნობილი მოვლენები მოყვა, მე მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ დააოქონ ეს ხალი რა. როგორც გავარკვიეთ ამ დღეებში პასკის წყობა ცოდნია და მიხედოს პასკას აწყვეს, ხო? თუმცა სამწუხაროდ ამაშიც არ იქნება ეხლა მთლად მაგარი, იმიტომ რომ ბევრი ქალი მეგულება, რომელიც პასკასაც კი მასე უკეთესად გამოაცხობს, ხო? უნდა გააჩერონ ეს ქალი, იმიტომ რომ რაღაც უბედურებაში გაგხვეს საბოლოო ჯამში. უდამნოს მონასტრამდე მისასვლელ გზაზე დღეს 6 აზერბაიჯანელი მესაზღვრე დგას. სასულიერო პირები ამბობენ, რომ აღნიშნული ტერიტორია ამ რაოდენობის მესაზღვრეს ამ დრომდე არასდროს გაუკონტროლებია. რით აიხსნება მათი მობილიზება და რა გეგმა აქვს მეზობელ ქვეყანას? დავით გარეჯის არქიმანდრიტი კირიონი ამბობს, რომ მესაზღვრეების განსაკუთრებით დიდი რაოდენობა გზის ისევ ჩაკეტვის საფრთხეზე მიუთითებს. საქართველოს ელჩი აზერბაიჯანში ზურა პატარაძე კი ამბობს, რომ სადავო საზღვართან დაკავშირებით პრობლემის მოგვარება სპეციალურად შექმნილი დელიმიტაციის კომისია შეეცდება. თუმცა როდის კომპლექტება და ვინ იმუშავებს ამ საკითხზე ზურა პატარაძეს არ უპასუხია. მას ასევე არ აქვს პასუხი კითხვაზე, არის თუ არა საფრთხეშემცველი მესაზღვრეთა რაოდენობის ზრდა. პატარაძე ამბობს მხოლოდ იმას, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო მეზობელ ქვეყანასთან მუშაობას უახლოეს პერიოდში განაახლებს. მოსამართლეთა შერჩევის კრიტერიუმების თაობაზე ქართული ოცნების მიერ მომზადებული კანონპროექტი მიმდინარე კვირაში პლენარულ სხდომაზე გავა და კანონპროექტს კენჭს მესამე მოსმენით უყრიან. ბესელია კი ამბობს, რომ მოსამართლეების შერჩევის კრიტერიუმებზე მათი კანონპროექტის განხილვა დღესვე უნდა მოხდეს და ამ მოთხოვნას ისინი დღევანდელ სესიაზე დააყენებენ. სერიოზულ დიალოგში შევიდეთ. ჩვენი ამოცანაა საზოგადოებას მაქსიმალური მოტივირება მოახდინოთ ჩვენი მოქალაქეების, რომ ამ პრობლემას, რასაც ქართული ოცნება და ივანიშვილის გუნდი ქვია, რომელიც ამკვიდრებს გრძელვადიანად პრობლემას სასამართლოში კლანური მმართველობის და პერსონალურად ივანიშვილის მორჩილების წერტილი დაუსვათ დემოკრატიული არჩევნების გზით. ჩვენ დავინახეთ, რომ ყველა საკანონმდებლო ცვლილება, მათ შორის ახალი კონსტიტუციის მიღება, საარჩევნო კანონმდებლობის მიღება, აგერ სასამართლოსთან დაკავშირებული ცვლილებები ემსახურება ერთადერთ მიზანს, არაფორმალური მმართველობის გამტკიცებას. არა გვაქვს იმედი, რომ მესამე მოსმენის წინ მოხდება გადახედვა. მთავარი არის ის პარლამენტი ვის დანიშნავს და როგორ განიხილავს თითოეულ კანდიდატურას. კანონპროექტი უზრუნველყოფს იმას, რომ პროცესი იყოს მაქსიმალურად კონკურენტული, იყოს გახსნილი, იყოს ხანგრძლივი. საქართველოს ევროპის საბჭოში გაწევრიანებიდან 20 წლის იუბილეს აღნიშნავს საზეიმო სხდომა. რამდენიმე წუთში დაიწყება სხდომას პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე გახსნის. სიტყვით გამოვლენ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ლილიან მორიპასკიე, ასევე პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ბათუმის საქალაქო სასამართლოში აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილი დირექტორის ინტერესებს დაიცავს. არასამთავრობო ორგანიზაცია აჭარის მრჩეველთა საბჭოს გადაწყვეტილებას ხდის სადაოს, რომლითაც ნათია კაპანაძის დირექტორის პოსტზე უნდობლობა გამოუცხადეს. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს ხდომა 19 აპრილს გაიმართა. 5 წევრიანი საბჭოს 4 წევრმა ნათია კაპანაძე თანამდებობიდან გადააყენა.
ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები, დღის ამბებს უფრო ვრცლად 13 საათზე ეთუნაინს პირველი წარმოგიდგენთ, ასე რომ დარჩით პირველზე. დღის ამბებს სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას. ჩემი ქალაქი მკლავს, ასეთი ხმამაღალი გზავნილი აქვს კამპანიას, რომელიც ერთი წელია ინტერნეტ და არა მარტო ინტერნეტ სივრცეში მოქალაქეებს გარემოს დასაცავად მოუწოდებს. უკანასკნელ პერიოდში კამპანია აქტიურად იკრებს ახალ აქტივისტებს, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც ვერ რჩებიან გულგრილნი არაჯანსაღი გარემოს მიმართ. სანამ ამ კამპანიის წარმომადგენლებს გაგაცნობთ ჩვენთან სტუდიაში, ვნახოთ ერთ-ერთი იმ ვიდეოთაგანი, რომელსაც აქტივისტები სრულიად უსასყიდლოდ ერთმანეთის დახმარებით ამზადებენ. ვისაც გვაწუხებს, ვისაც არ გვინდა, რომ ჩვენ ვიყოთ შემდეგი ან ჩვენი შვილები. გიორგი ჯაფარიძე, ჩემი ქალაქი მკლავს პროექტის მენეჯერი, ზუკა მჭედლიშვილი, ხმის რეჟისორი, კამპანია ჩემი ქალაქის აქტივისტი და ჩვენ შემოგვიერთდა ვახო ჩაჩანიძეს მსახიობი, დიდი მადლობა ამ მობრძანებისთვის. ჩვენ იცოდეთ, რომ მზად ვართ ეხლა ჩვენს მაყურებელს თქვენთან ერთად ავუხსნათ, რომ თქვენ ხართ ადამიანები, ენთუზიასტები, რომლებიც არ წარმოადგენთ არავითარ არასამთავრობო ორგანიზაციას. ეს არის ტიპიური შემთხვევა, როცა მოქალაქეები იკრიბებიან საზოგადოებრივ საწყისებზე და იწყებენ იმაზე საუბარს, რაც ყველაზე მეტად აწუხებთ. განსაკუთრებით ეს ეხება გარემოს დაცვის თემებს. მოდით ახლა ცოტა უფრო ვრცლად გავშალოთ თქვენი აქტივობები. პირველ რიგში ჩვენ ახლა ვნახეთ ვიდეო, რომელიც ძალიან პირისპირ შეგვაჯახა რომელმაც იმ რეალობასთან, რომ მართლა ნებისმიერ ჩვენგანი და ნებისმიერ ჩვენგანი შვილი შეიძლება იყოს შემდეგი. ჩვენ ვერთიანდებით ასეთი თქვათ დაავადების შემთხვევაში და ვეხმარებით ამ ადამიანებს, მაგრამ რას ვაკეთებთ პრევენციისთვის, ისე რომ აქამდე არ მივიდეს საქმე, ხო? რითი დაიწყეთ თქვენ და დღეს თქვენ უახლოეს გეგმებში რა შედის? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 1 წლის წინ ეს ყველაფერი და ჩვენი გეგმები როგორც ასეთი არის, გამწვანება პირველ რიგში და ტექნათვალიერება რეალურად დავიწყეთ ტექნათვალიერებაზე, იმიტომ რომ რეალურად გამონაბოლქვი არის ამ ყველაფრის მიზანი რა, ჰაერის დაბინძურება, კი ბატონო, ჰაერის დაბინძურება არის ამ ყველაფრის. იცით რა მინდა კითხოთ, აი თქვენს საიტზე, თქვენს გვერდზე, Facebook გვერდზე, ჩემი ქალაქი მკლავს, მე არაერთხელ გადავაწყდი ვიდეოს, რომელიც მეთქონაც გადამიღია, ჩემთანაც ამიტვირთავს, რომ აი ეს ტექნათვალიერება გავლილი მანქანები მაინც რომ ბოლავენ. კი ბატონო, მაგაზეც ვიტყვი. აი რამე გამოხმაურება თქვენ შემთხვევაში ქონდა, ჩემ შემთხვევაში არა. გამოხმაურება არაფერი არ ყოფილა, იმიტომ დებთ ხოლმე ვიდეოებს, რეალურად აი ხედავთ კიდევაც. ეს როდის არის გადაღებული? ეს არის ჩემი გადაღებული პირადად, რამოდენიმე დღის წინ გადავიღე, სხვადასხვა ვიდეოები იდება და რეალურად ყვითელ სამარშრუტო ტაქსებს და ავტობუსებს აქვთ გავლილი ტექნათვალიერება. ჩვენ გვაქვს პროექტი, რომელიც ხედავთ ჩანს არ ვიცი მე მგონი, ხილული კვამლი, რომელიც არის რეალურად მიზეზი, შავი, კი ბატონო, შავი კვამლი. აი თუნდაც ესეც ეხლა დავდეთ, რეალურად ეს არის პრობლემა და ტექნათვალიერება არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ კატალიზატორი არ მოწმება დღეს ტექნათვალიერების დროს. ყველგან რაც მოწმდება, ხა იმაზეც ხო იყო რაღაც ხმები, რომ რაღაცა ქირაობდნენ ამ დეტალებს, ნაწილებს, ჩადგამდნენ, რომ ტექნათვალიერება გაევლოთ და მე აბრუნებდნენ. ეგ ვარიანტიც არის რაღაცებს თუდად რო თქვა რაღაცა. ეს ვარაუდებია მართალია, მაგრამ არის ვიცით, ჩვენ სხვა ეთქენ მოგვივიდა, ვაკეთებენ ეს რაღაცებს, აქედან გამომდინარე ჩვენ გადაწყვიტეთ გავუკეთებინა კანონ პროექტი, რომელიც ქუჩაში რომ დაინახავთ ავტობუს მანქანას თუ არა აქვს მნიშვნელობა, ხილული კვამლი გახდეს დაჯარიმებადი და რაღაც ეტაპზე შეიცვლება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ქუჩაში რომ დავინახავთ მსგავს
ტრანსპორტს უნდა გაჩერდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ესეთმა სატრანსპორტო საშუალებამ მიაროს ქუჩაში. იმიტომ რომ ეს დიდი ამ ტრანსპორტს არ ჭირდება განსაკუთრებით წყნეთის გზატკეცილზე, ამას ვაცხადებს სრული პასუხისმგებლობით, სადაც მე ვცხოვრობ და სადაც ყოველ დღე ვაკვირდები წყნეთისკენ მიმავალი ყვითელი ავტობუსები როგორ ბოლავს. მათი 90%, ამას ვამბობ მთელი პასუხისმგებლობით ახლა. ძალიან ხშირად დამიდია ეს მეც აი ესეთი ძალიან ხილული კვამლიანი ავტობუსები უკვე წელიწადზე მეტია და აბსოლუტურად რეაგირება არის ნოლი. მე მესმის, მე ამიტომ ხარ თქვენ ჩემი გადაცემის სტუმრები, მაყურებელმა მინდა კიდევ ერთხელ ვიცოდეს, რომ ეს არ არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ეს არის ადამიანები, რომლებმაც თვითონ იპოვეს ერთმანეთი ინტერნეტში, ასე შემოგიერთდა თქვენ პროფესიით ხმის რეჟისორი, რომელიც თქვენი კლიპებისთვის ძალიან გჭირდებათ, ხო? თქვენ რამ შეგაწუხათ, როგორ აღმოჩნდით ამ გუნდში? მე მოძრავ სკუტერით და ეს პირდაპირ მეხება მე რა, ეს გამონაკლისი, იმიტომ რომ მანქანაში აუწევ შუშას რაღაცას იზავ და აქ ვერაფერს ვერ იზავ. და ან მიწევს დგომა უკან ამ მარშრუტკის, ან მარშრუტკების უკან უფრო უარესი არის, იმიტომ რომ ეს ერთიანად მოდის რა. და რაღაც ხან ყელი მეწვის ხარ ცხვირი და საშინელება არა ეს ფული და ეპიზოდში და მე ამ ეს გვერდი აღმოვაჩინა შემთხვევით და მივწერე რომ მეთქი ესე მეთქი და თუ გჭირდებათ ჩემი თავი. კი რა თქმა უნდა, ანუ მივწერე მე დახმარებით რა. შემოგვიერთდა მე თვია უკვე ერთად ვარ. და სხვათა შორის რაღაც მეც ვაზიარებ ხოლმე ვიდეოს და ბევრი ახალგაზრდა შემოგვიერთდა კიდე რა. და ვისაც როგორ შეუძლია გვეხმარება და რაღაცნაირად. იცი რა, მე ვფიქრობ ასე დროს დახმარება არის ისიც რომ მოქალაქეები იქნენ უბრალოდ კორესპონდენტებად. ანუ ვიგულისხმობ იმას, რომ ძალიან ხშირად ჩვენ ვიღებთ ფოტოს, ვიღებთ ვიდეოს, ვერთვებით ლაივში, ხო არიან ისეთი აქტიური მოქალაქეები, ხო, რომლებიც სოციალურ ქსელს იყენებენ ამ და სხვა მიზნებისთვის აქტიურად. აი ვფიქრობ, სწორედ მათ უნდა ამხილონ ეს რეალობა ყველაზე უკეთ, იმიტომ რომ ამაზე ვსაუბრობთ. ეხლა კი ძალიან კარგია რომ ეს ყველაფერი ერთ პლატფორმაზე იყრის თავს. ვახო, შენც შეუერთდი ამ გუნდს როგორც მსახიობი, ხო? რას აპირებ მათთან? შეერთებას უფრო ვერ დავარქვევდი, უფრო მინდა რომ მაქსიმალურად გვერდში დაუდგე და ყველანაირად თუ რამეში გამოვდგები, გამომიყენო ამ ხალხმა და ეს არ ხდება იმისთვის, რომ ამ ხალხისთვის, ეს ხდება ჩვენთვის ყველასთვის. ჩვენი შვილებისთვის ხდება. ელემენტარული იმისთვის თეთრ პერანგს ვერ ჩაიცმევ ხო ქალაქში, იმიტომ რომ 1-2 საათში უკვე შავია. და ეს ალპე სამშენებლო მტვერზე საუბრობ. არა მარტო სამშენებლო გამონაბოლქვების შედეგიც არის ეს. მაგრამ მე რატოღაც სამშენებლო ნუ ცალკე დიახ, რა ყველა არანაირი გაფრთხილება არ ხდება. ჩემი აზრით მაგ მხრივ ამ ქალაქში და აი გამწვანებაზე რაც თქვა, ნუ რა ვიცი, რაშიც შეიძლება რომ გამოვდგე მე, არ ვიცი, ჩემი პროფესიით თუ ფიზიკურად ამოც 1-2 ხელი კიდევ. ნუ მსახიობების ჩართულობა, ნუ კლიპიც ალბათ ნახა საზოგადოებამ, თუნდაც ნანგაკალატოზიშვილის მონაწილეობით კი. ნუ ვაპირებთ სამალოთ სხვადასხვა კლიპების გადაღებას, ნუ მსახიობი ესე, რა თქმა უნდა, მსახიობს უფრო მეტი ადამიანი ნახავს და მოусმენს, ვიდრე ჩვენ არაცნობილ ადამიანებს. და ნუ ამ ეტაპზე ვაპირებთ ახლა დიდუბის გამწვანებას დავიწყებთ და თუნდაც ფიზიკური ჩართულობით ნებისმიერი ადამიანის, იმიტომ რატომ დიდუბე ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ ყველაზე დაბინძურებული არის წერეთელი. კი, რამდენიმე კვლევა მაჩვენა ზედიზედ ბოლო პერიოდში. სახელმწიფო დადგა ის დანადგარები მაგათ მაჩვენეს ზუსტად, რომ ეს წერეთელი არის ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული. რას ნიშნავს ვაპირებთ გამწვანებას? აი, როდესაც თქვენი ორგანიზაციაც არ არის, ეს არის კამპანია და მოძრაობა. ანუ არ ფინანსდება არ საიდან, ხო? აი თქვათ, როგორ აპირებთ, არ ვიცი, ამ ენერგების მოძიებას ან ამ ეტაპზე უნდა ვთხოვოთ პირველ რიგში სახელმწიფოს, რადგან არის გამოყოფილი რაღაც ენერგები თბილისის გამწვანებისთვის. სავარაუდოდ თუ დაგვთანხმდებიან, რა თქმა უნდა, მაგნერებს გამოვიყენებ, თუ არა და კერძო ბიზნესი არსებობს და ჩაერთვება, ნუ საზოგადოება უნდა ჩავერთოთ ერთად, რომ გამომწვანოთ ჩვენი ქალაქი, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი აქ ცხოვრობ და ჩვენ უნდა გავაკეთოთ. იცი რა, გამწვანება ერთია, მეორეა მე მოვლა, ხო იცი ენერგების და აი თქვათ, როგორ ფიქრობ, ვინ უნდა იყოს ამის პასუხისმგებელი? ანუ უბნებში, სადაც დაირღვება ეს ხეები. დიდუბლები ამ შემთხვევაში. თუნდაც დიდუბლები, ეს დიდუბლები ზუკას დიდუბელია და დიდუბიდან დავიწყებთ. ეხლა მივხვდი რატომ დაიწყო ჩემი კამპანია. და ნუ დიდუბეში კატასტროფა მართლა ვეღარ სუნთქავ თუ ფიზიკურად ვერ სუნთქავ რომ დადიხარ წერეთელზე რომ გახვიდე ვერ სუნთქავ უბრალოდ. ასე შევიდა რომ გახედო უთან მარშრუტკას თანამდენიმე თუ დგას აი გემივით არის რა რაღაცნაირად ეს ფული ამბობს. ხო თან დიდუბე დაბლა არის ეს ყველაფერი მარტო თბილისში მაინც გროვდება გინდა არ გინდა განიავება აღარ ხდება იმიტომ რომ კორპუსები ცუდად ჩადგა უკვე იმიტომ რომ გენგებმა არ არის ალბათ ქალაქის კორპუსები ისე ჩადგმული რომ ქალაქი აღარ ნიავდება ფიზიკურად, შესაძლოა ჩადგა ეს კვამლი და ნუ ხეები თუ გადავარჩენთ ამ უბანს და ამ ქალაქს ამ ეტაპზე რა და მე შემდეგი რაც იქნება უკვე
ეხლა ვახო ამბობდა რომ მე ფიზიკურადაც მზად ვარო რომ შემოგიერთდეთო ბარით ალბათ ხო? თქვენს პეიჯზე ვიდეო ვნახე, ტყვია ქალაქში ტყვია და იქ ბოლოს მოუწოდებთ მოქალაქეებს რომ აი პასუხისმგებელი პირები ვინც არიან ამ ყველაფერზე იმათ მიწერონ და შეაწუხონ უშუალოდ მოქალაქეებმა და ჩაერთონ, რაც ჩემი აზრით ძალიან მაგარია, ჩემი აზრით. და ანუ რამდენი იცით, ნუ ჩაერთო ამ ყველაფერში ან რაღაც შეაწუხა ვინმე მაღლა ყოფიან. რო კრიბავთ ხოლმე საზოგადოებას, ხო? ხო არის რაღაც აქტივობები ასეთი ტიპის. აი დაახლოებით რამდენი კაცი იკრიბება? ნუ ფოტოებში ჩანს ხოლმე სადღაც 150-200 ალბათ. წინა წელს ჰქონდა აქცია კანცელარიის წინ, დაახლოებით 1000 კაცამდე იყო გამოსული. ნუ ცოტაა თუ ბევრი არ ვიცი, მაგრამ 1.300.000-იან ქალაქში 1000 კაცი მეგონი ცოტაა ამ პრობლემის წინაშე. ერთი წელია თქვენ უკვე ამას შემოგვიძახებთ. აი როგორ ფიქრობთ, საკმარისია ეს აი ასეთი ფორმები, თქვათ ეს კლიპები, ვიდეოები, რომელიც შეიძლება კიდე გაჩნდეს ზოგიერების ასამაღლებლად ძალიან მნიშვნელოვანი. ხა ნანკა კალატოზიშვილის კლიპს მინდა დაუბრუნდე აუცილებლად ამის შემდეგ. როგორ ფიქრობთ, საკმარისია ეს, რომ იმ თქვენი რიცხვი, ან კი იზრდება აქტივისტების რიცხვი? ეს იგრძნობა თქვენს გვერდზე, მაგრამ ალბათ საკმარისი ეს რა თქმა უნდა არ არის, ხო? რა მოლოდინები გაქვთ, რა ნაბიჯების გადადგმას აპირებთ კონკრეტულად რაღაცების შესაცვლელად? კი ბატონო. წინა წელთან შედარებით გახუთმაგებული და გაათმაგებულია თუნდაც ჩვენი აქტივისტების რაოდენობაც და გვერდზე გამომწერების რაოდენობაც. შესაბამისად, ჩვენ ამ ეტაპზე არ გვინდა ჯერ აქციები, გვინდა რომ უბრალოდ სახელმწიფოს დაველაპარაკოთ, დავждეთ და დიალოგი გქონდეს ხალხთან, სახელმწიფოს გქონდეს დიალოგი, რომ რა გეგმები აქვს, ჩვენც გვაქვს რაღაც გეგმები, ჩვენც ვიცით რაღაც, როგორ უნდა გაკეთდეს. შესაბამისად, ერთად, ანუ ეს გამოყოფილი ნაწილი ხო არ არის, ხო? ანუ ხალხი ვართ, ისინიც ქართველები არიან, თბილისელები არიან და ერთად ცხოვრობთ, ხო, ამ ქალაქში. ერთად უნდა გავაკეთოთ და ერთად უნდა შევცვალოთ. ამ ეტაპზე მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შევხვდეთ, ვინმე შევხვდეს, დაველაპარაკოთ, თუ არაფერი არ გამოვა, მე უკვე დაიწყოს. ვისთან ცდილობთ ამ შეხვედრას? თუნდაც მერთან, ნებისმიერ წარმომადგენელთან, ვისაც ეხება ეს კონკრეტული საკითხი, თუ არაფერი არ გამოვა, მე ხა საპროტესტო აქციას არაფერი არ უდგას წინ. ძალიან ბევრი გთხოვს და ძალიან ბევრი გწერს, რომ დავიწყოთ. ამ ეტაპზე სანამ საუბარი არ გვექნება, არ გავარკვევთ რა არის და როგორ არის, რა არის მაგათი გეგმები, მანამდე ვცდილობთ, რომ არ დავიწყოთ ეს აქციები, იმიტომ რომ ყოველად ყვირილი არ გვინდა, შეიძლება აკეთებენ მართლა და ჩვენ არ ვიცით უბრალოდ. უნდა გვითხრან რა გეგმები აქვთ, რა საპირებენ, აქ აი, მაგალითად ძალიან კონკრეტული გეგმა, აი, მანქანა რომ ასე ბოლავს, აი, რაც თქვენ ახლა ნახეთ ყველამ ერთად და მე იმედი მაქვს, რომ შესაბამისი ორგანოებიც გვიყურებენ ახლა. აი, როგორ ფიქრობთ, რაღაც ზომები არ უნდა იყოს მიღებული, ან აქამდე არ უნდა მიღებულიყო? აუცილებელია, რომ საზოგადოებამ შემოუძახოს ზევით ყველას, რომ მანქანა რო ბოლავს, ის ან უნდა დაჯარიმდეს, ან უნდა გაჩერდეს, ან რაღაცა ხო უნდა, აი რაღაცა ქმედება ხო უნდა არსებობდეს ამის წინააღმდეგ. ელემენტარულად ეხლა ეს ძალიან ხილულ ბოლზე ვსაუბრობთ, კვამზე ვსაუბრობთ ჩვენ ახლა, ხო? ნანკა კალატოზიშვილის კლიპი ვინ გადაიღო, იმიტომ რომ ძალიან შთამბეჭდავია. გოგიტა ჩიკვაიძე, რეჟისორი, გიორგი მხეიძე და ისიც ასე უსასყიდლოდ ამოგვიყვება. კი, ანუ ამ კამპანიაში ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, თუნდაც მონტაჟი და ასე შემდეგ, ყველა უსასყიდლოდ თანხა ფასოთ ყველაფერი და ნუ საზოგადოებრივი ჩართულობა, კარგი კლიპიც გამოვიდა მე მგონი, ვინც ნახა. კი, ძალიან ეს აირწინაღი, როცა დედა ბავშვს აირწინაღს უკეთებს, იმიტომ რომ გაიყვანოს სადარბაზოდან ქალაქში, ხო, ეს ძალიან ბევრ რამეზე მიგვანიშნებს. ყველას არ აქვს საშუალება ქალაქის განაპირა მხარეებში იცხოვროს და ამიტომ ეს პრობლემა ყველაზე მეტად კინეული არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მოზარდებისთვის. ამიტომაც არის გახშირებული ხშირად მათი ავადობა და საკმაოდ მძიმე დიაგნოზებიც. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რაც თქვენ აქამდე ისაუბრეთ ჩვენს ეთერში, იცოდეთ რომ ეს გადაცემა ყოველთვის ღიაა თქვენთვის ნებისმიერი აქტივობის წინ, იმიტომ რომ ვფიქრობ ჩვენი გადაცემის მთავარი მისია არის სწორედ თქვენაერი მოქალაქეების დაუთმოს ასპარეზი და ასევე მინდა გითხრათ, რომ თქვენს გვერდით მიგულეთ თუ რაღაცაში ჩემი ცნობადებაც გამოგადგებათ. ჩემი ქალაქი მკლავს ამ მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ ახლა ჩვენთან სტუდიაში, ჩვენ ეხა ტრადიციულ რუბრიკაზე გადავალთ, თუ გინდათ თქვენს დარჩით და უყურეთ ამ ქალაქში 4 ხა მეგობრები ცხოვრობენ, მათ უთმობთ ხოლმე სამშაბათობით სპეციალურ რეპორტაჟებს, დღეს პოლიტიკოს გიგი უგულავას ვესტუმრეთ ოჯახში, როგორ გახდა ბაზრის ტერიტორიაზე ნაპოვნი ლეკვი მზრუნველი ოჯახის წევრი და რა როლს თამაშობს ის საარჩევნო კამპანიაში. ნახეთ იღბლიანი ლარას ისტორია ჩვენს რუბრიკაში.
აი ესეთი იყო, აი ამ ხელა იყო და ხონის ბაზარში გათოშილი პატარა მასახმა და ალტერნატივა იყო რომ გინდა თუ გაჩუქოთო და მე და აი ჩემი თანაშემწეა ნათია რომელი 2005 წლიდან ვიყავით წინა საარჩევნო კამპანია იყო და მაშინ მკითხე რომ მეთქი თუ შევძლოთ მოვლას წავიყვანოთ თქო და წავიყვანოთ და აი ესე წამოვიდა და ეხლა როგორ რეჟიმში ცხოვრობ იცი? ეხლა რეჟიმი აქვს თავის არის ჩვენ მთელი ოჯახი რაღაცნაირად ესე განფენილად ცხოვრობს ყველა სხვადასხვა ადგილას ცხოვრობს და მეც ხა ძირითადად მარტო ვარ სახში ამიტომ არის ხოლმე ნათიასთან მე ბავშვები როგორც მოდიან ჩემთან იმ რეჟიმში მოდის ხოლმე ვარაც და გვაქვს ხოლმე ესეთი მამაშვილური შეხვედრები ძალიან მოსიყვარული ძაღლია მე ესეთი არ მინახე აი ყველა შეხვედრაზე რაღაცნაირად ისედინი აი ეს და როგორც ყველა ლეკი ძირითადი ბრძოლა არის უადგილო მოსაქმებასთან ერთი თავიდან მე მომიწეს ყველაფერი მე მარტო ვეღარ გავქაჩე და მაგრამ ისე არის საყვარელი ესო ეხლა სამსახურშიც მოდის ხოლმე უკვე ოფისშიც დადის და ეშინი აბა ხა პატარა აღარ არის პრინციპში მაგრამ არ არის ხა ეს მებრძოლი ძაღლი არ არის ორი კვირის იყო რა ნუ აი პატარა 5-დან ვერ გამოდიოდა და მე მაშინ ხოლში ვიყავი და ნუ უნებრივია ესე ჩატები დავიწყე მეგობრებთან ერთად და შვილებთან ერთად დისკუსია სახელზე და რატო ავიკვიატე ლარა სიმართლე გითხრა არ ვიცი მაგრამ ნუ დაკავშირებული იყო მასტერნაკის დოქტორ ჯევაგოსთან და იმ მომენტში რატო ავიკვიატე სიმართლე გითხრა არ მახსოვს მაგრამ ესე ფატალურად დამთავრდა იმიტომ რომ და დაერქვა მას ლარად ამიტომ მეორე ალტერნატივა ქონდა ირანული სახელი იყო რომელიღაცა ჩიტის ირანულად ჩემი ერთ მეგობარი თავაზობდა და აი იყო დიდი დისკუსია სავალო ჯამში ლარა დაერქვა და შერჩა ესე რაღაცა არ მიყვარს ეს რაღაცა ჯიშების შეჯიბრი საერთოდ მგონია არასწორი რა მნიშვნელობა აქვს ჯიშსაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და მით უმეტეს მე ჯიშების მიხედვით შეჯიბრი ხო საერთოდ ის არის შეიძლება ხა როგორც ადამიანებში არის შეიძლება რაღაცა შეჯიბრი იყოს რა ფიზიკურ მომზადებაში ან რაღაც ინტელექტუალურ მომზადებაში ან რაღაც საგანში მაგრამ აი ეს უბრალოდ ჯიშების შეჯიბრი არ მეყვარს მე ვფიქრობ რომ ხალისი შემოაქვს რა ყველაზე მეტად როგორც ოჯახის ჩვეულებრივ წევრს აი როგორც მაგალითად აგერ ალექსანდრე რომ მოდის ჩემთან ხალისობ ხოლმე ძირითადად PlayStation-ს თამაშობ ხოლმე და უკვე უგებ ხოლმე პენალტები ხო რა ცხოვრება არის კამპანიას და კამპანიას შორის ხოლმე საარჩევნო კამპანიას ესე იგი ჩვენ ოჯახში გაჩნდა რა საარჩევნო კამპანიით ხონში და ვანში რო ვიყრიდი კენს 1 წლის წინ და იმის მერე სადაც რა არჩევნებია დათო ბაქრაძის არჩევნები იყო მთელი საქართველოს მოიარა ესე საარჩევნო ავტობუსები ჯერჯერობით იღბალი არ აქვს მაგრამ მე იმედი მაქვს რომ ეხლა მთაწმინდის არჩევნების იღბალი გახდება ლარა ჯერჯერობით წარმატებული არჩევნები არ უკავშირდება ლარას საგანგაშო კვლევის შედეგები რა არის ლუდომანია და რა საფრთხეს უქმნის ის მოზარდებს რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ამ თემაზე არ გამოგრჩეთ TV პირველზე ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ მუშაობას ახალგაზრდებისთვის მოპარული დრო დაზიანებული ფსიქიკა და სამორინეების აგრესიული მარკეტინგული კამპანია. აზარტული თამაშების კვლევისა და ლუდომანიის პრევენციის ცენტრმა თავის კვლევაში 500 მოსწავლე გამოკითხა. შედეგი ასეთია. 14-დან 18 წლამდე მოზარდების 48%-ს
შეხება ქონია ონლაინ სამორინაებთან. რაც ადასტურებს, რომ საქართველოში ყოველი მეორე სკოლის მოსწავლე ინტერნეტ კაზინოში აზარტულ თამაშებს თამაშობს. ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს სახელმწიფო რეგულაცია, რომელიც ონლაინ კაზინოებს პირადი ნომრით რეგისტრაციისას, ასაკის შემოწმებას და ავალდებულებს ამჟამად ნებისმიერს ბარიერის გარეშე შეუძლია საკუთარი პირადი მონაცემებით გაეხვეს ქსელში, საიდანაც მარტივად ვერავინ აღწევს თავს. რამდენად ილგზას გადის არასრულწლოვანი აზარტული თამაშების საიტზე დასარეგისტრირებლად. ლევან ლომიძე აგიხსნით ახლა. ჩვენ ახლა ჩავატარებთ ექსპერიმენტს, რომელშიც ჩემი 9 წლის და დაგვეხმარება ჩვენ ვნახავთ არასრულწლოვანის პირადი ნომრით, რამდენად მარტივად შეგვიძლია გავიაროთ რეგისტრაცია აზარტული თამაშების საიტზე. როგორც ხედავთ, რეგისტრაციისას მხოლოდ გვჭირდება ელექტრონული მისამართის მითითება, ტელეფონის ნომერი და დაბადების თარიღი, რომელსაც მარტივად მოიტყუება ნებისმიერი არასრულწლოვანი და დარეგისტრირდება საკუთარი პირადი ნომრით. დასასრულს უნდა მიუთითოთ, რომ თქვენ შეგისრულდათ 18 წელი, თუმცა ამას ნამდვილად არავინ გადაამოწმებს. თამაში დაიწყო. თამაშისადმი მუდმივი ლტოლვა, ინტერესთა სფეროს შეცვლა, თვითკონტროლის დარღვევა, ფსიქოლოგიური დისკომფორტი, დროის შეგრძნების დაკარგვა. ეს იმ სიმპტომთა მცირე ჩამონათვალია, რომელიც ლუდომანიით შეპყრობილ ადამიანებს ახასიათებთ. ლუდომანია იგივე გემბლინგი აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებაა. ეს არის მდგომარეობა, როდესაც თამაშის დაუძლეველი სურვილი უფრო დიდია, ვიდრე ნეგატიური შედეგებისადმი შიში. მსოფლიო მოსახლეობის 5% დაავადებულია სენით, რომელიც ამერიკელ ფსიქიატრთა ასოციაციამ დამოკიდებულებით აშლილობად სცნო. ლუდომანია დამოკიდებულების სიმძიმით უფრო რთული სამკურნალოა, ვიდრე ალკოჰოლიზმი და ნარკომანია. ყველა დამოკიდებულებასთან შედარებით ყველაზე უფრო რთული სწორედ ლუდომანია, თამაშ დამოკიდებულება. როგორც კი ცვლილებას აღმოაჩენს შობელი თავის შვილში, მაშინვე უნდა რაღაცა ხდება და ეს რაღაცა შეიძლება იყოს თამაშ დამოკიდებულება. ეს არის ის ტოქსინი, ის მომწამვლელი რამ, რომელიც ადამიანის ფსიქიკას იმდენად იპყრობს, იმდენად ბლოკირებული არის მთლიანად ეს პასუხისმგებლობითი მექანიზმები, რომლის მეშვეობითაც ადამიანად რჩება, რომ ძალიან მძიმე შედეგებამდე არის მისული. ყველაზე მეტად რაც უჭერთ ფსიქოლოგებს, არის ლუდომანთან მუშაობა. 14 წლის ვიყავი, როდესაც დავრეგისტრირდი ონლაინ ტოტალიზატორზე. აზარტული ვიყავი ბავშვობიდან. ნახე რეკლამას, სადაც შეიძლებოდა რომ რაღაც მინიმალური თანხებით, რაღაც თქვა 10 ლარით ან 20 ლარით მოგეგო რაღაც სასწაული თანხები. და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც დავიწყე თამაში. რეალურად მოთამაშეების უმრავლესობა ვერასდროს ვერ ჩენდება, ნამდვილი მოთამაშე ვერასდროს ვერ ჩერდება. ხმები რო გესმის, ეს ხმები რაღაც მაგიას გამოყოფს რა. რომ ისევ და ისევ გინდა რომ რაღაც ატრიალო რეგულარულად და ითამაშო რა. აზარტი ძალიან რთული გადასაგდებია, ასე ვთქვათ. თამაშის შეჩერება მე ვფიქრობ, რომ ნამდვილ მოთამაშეს არასდროს შეუძლია ვინც მართლა თამაშობს. ავანებე თავი, რადგან ამჟამად 3 შვილი მყავს და როდესაც სპინავ რაღაცას ან მატრიალებ და ხვდები რომ ის რაღაც 80 თეთრი ეს ერთი პამპერსის ფული არის, მე მგონი რომ ჯობია თავი დაანებო. თამაშის დროს ვაფშე შენ თავთან მარტო ხარ საერთოდ და ხვდები რომ იმას რომ რაღაცა თვითშეფასება ვითომ მაღლდება, ეს რაღაც ტყუილი არის, შენ თავს ატყუებ რეალურად რა. მგონია რომ რაღაცას მიაღწევ, მაგრამ სინამდვილეში შეფასება ვერ მიაღწევ. საქართველოში მიმდინარე წელს ჩატარებული მოზარდების აზარტული თამაშების მიმართ დამოკიდებულების კვლევა ადასტურებს, რომ გამოკითხული სკოლების 500 მოსწავლიდან 48%-ს შეხება ჰქონია ონლაინ სამორინეებთან, სადაც ფულად ფსონზე თამაშობდნენ. საკვლევი ფოკუს ჯგუფი მოიცავდა 14-დან 18 წლამდე მოზარდებს, რომელთაგან 55% ბიჭი, ხოლო 45% გოგო იყო. მთელი ქვეყნის მასშტაბით ონლაინ სამორინეში საქართველოს 500,000 მოქალაქის რეგისტრირებული აქტიური ანგარიში არსებობს. უნდა დააკენონ კანონი მაგაზე, რომ 21 წლის ქვევით არ უნდა დაარეგისტრიროს საიტმა. მეც აზარტული ვარ, მაგალითად მეც ბავშვობაში მე ვთამაშობდი. 13 წლისას და 14-ისაც ვთამაში. უნდა ისეთი საგნები დანიშნონ, რომ ბავშვებმა თვითონ შეიგნონ, რომ ეს ძალიან ცუდია.
აი რელიგია მაგალითად შეიტანონ სკოლაში. ეს ჩვეულებრივი რამეა, იმიტომ რომ ეს არის ბიზნესი და ბიზნესი უნდა იყოს. ეგ ბიზნესია თავრობისა და თავისთავად ცხადია დიდხანს დარჩება. სახელმწიფო ალბათ ინიცირებას და ახალისებს ცოტა იმდენად, რამდენადაც სათამაშო ბიზნესს ეწყობა ხელი. რა თქმა უნდა, არასრულწლოვანი არ უნდა თამაშობდეს ამას, ამის შესაძლებლობაც არ უნდა იყოს სახელმწიფოში. 12 წლის ბიჭი მყავს და მე შინია ჩემი ყოფილი მეუღლე სამქონდა ეს პრობლემები. ალბათ იზიდავს ამ რეკლამებითაც და ერთმანეთის ყურებითაც და რავი, თითქმის ყველა ოჯახშია, ვინც თამაშობს. ეს აზარტული თამაშების დატვირთვის მქონე შენობები ცოტა შორს უნდა იდგეს ქალაქის ისეთი ადგილებიდან, სადაც ბავშვებს ხშირად უწევთ სიარო. ამის პოპულარიზაცია ხდება ისევ ინტერნეტ სივრცეში, ასევე ტელევიზიები, თუნდაც აი აქ ბილბორდებზე ვხედავთ ძალიან დიდ რეკლამებს, რომ მოიგებენ თანხებს, ბინებს და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრს ჯერათ. კანონ პროექტი, რომლითაც აზარტული და მომგებიანი თამაშების რეკლამის აკრძალვა რელიგიურ, საბავშვო, სასწავლო და სამედიცინო დაწესებულებებში, კულტურისა და სპორტის ორგანიზაციებში და ამ ობიექტებიდან 200 მეტრის რადიუსში უნდა აკრძალულიყო, საპარლამენტო უმრავლესობამ ჩააგდო. ამის პარალელურად სახელმწიფო პროგრამა, რომელიც აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულ ადამიანებს ფსიქოსოციალურ დახმარებას შესთავაზებს, ჩვენს ქვეყანაში ამ დრომდე არ არსებობს. გუგა ბესელია აზარტული თამაშებისა და ლუდომანის პრევენციის ცენტრის საზოგადოებრივი ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა. მოგესალმებით გუგა. ჩვენმა რეპორტაჟმა ხა ძალიან მწვავედ ჩაგვახედა ამ რეალობაში. პირველ რიგში ჩვენ თუ ვთანხმდებით მოზრდილები იმაზე, რომ განათლება არის უნიშნელოვანესი, ხო, ჩვენი მომავლისთვის. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ შვილებს შესაძლოა დროს ართმევდეს თამაში, ხო? ანუ იმ ოქროს წუთებს და დროს, რაც ეხლა აქვს შანსი, რომ მიიღონ რაღაც შესაბამისი განათლება, შეიმეცნონ, რაც მათ პირველ რიგში მომავალში გამოადგებათ და ჩვენ ქვეყანას გამოადგება კიდე რა თქმა უნდა ცალკე ეს განათლებული თაობა. ეს არის ყველაზე მარტივი დასკვნა, რაც ეხლა პრიორიტეტებში თავში ამომივარდა. მაგრამ რა სირთულეებს აწყდება ოჯახები, ხო? განსაკუთრებით არასრულწლოვნების შემთხვევაში, თამაშ დამოკიდებულების შემთხვევაში. ეს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ და შესაძლოა ვიცნობთ კიდევაც ასეთ ადამიანებს ჩვენს გარშემო. კვლევა არის ყველაზე შემაშფოთებელი, ხა რაც მოვისმინეთ ჩვენ, რომ 48%-ს ბავშვებისა და მოზარდებისა თურმე უკვე ნაცადია. აქვს შეხება აზარტულ თამაშებთან კი. ასეთი მარტივი რეგისტრაცია, რაც ეხლა ლევან ლომიძემ აგვიხსნა თავის რეპორტაჟში, ხო? არ ვიცი, რაღაც რა შეიძლება არსებობდეს. ნუ თუ ასეთი რთულია, რომ ადამიანი, რომელსაც უნდა დარეგისტრირდეს და მომავალში ითამაშოს, მისი პირადი ნომერი განსაზღვრავდეს მის ასაკს და რაღაცნაირად ხდებოდეს ამისი დაბლოკვა. კი, ანუ ეხლა ცოტა შორიდან მირჩევნია დავიწყო, რომ ყველაფერი რაღაცა ნათელი იყოს. ანუ ჩვენ რო ჩავატარეთ ეს კვლევა, ჩავატარეთ იმ ლექცია სემინარების პარალელურად, რომელსაც ვატარებდით სკოლებში ლუდომანის პრევენციის მიზნით. პრინციპში თვითონ მოზარდებმა გვასწავლეს ეს გზა თუ როგორ რეგისტრირდებოდნენ მოზარდები, იმიტომ რომ ჩვენ გაგვიშნა ლოგიკური კითხვა ხა კვლევის შედეგები დაიდო 48%-ს აქვს შეხება აზარტულ თამაშებთან და ბუნებრივია რომ ლოგიკურად გაგვიშნა კითხვა როგორ ახერხებენ თუ კი ერთის მხრივ კანონი გვეუბნება რომ 18 წლამდე მოზარდებს არ აქვთ უფლება თამაშის, ხო? თვითონ მოზარდებმა გითხრეს რომ ანუ არანაირი რეგულაცია ამ მიმართულებით, არანაირი ბარიერი, ერთადერთი ბარიერი არის რომ უნდა მოკლიკო რომ 18 წელს ზემოთ ხარ. ეხლა მოტივირებული მოზარდი რომელსაც უნდა რომ ითამაშოს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს მარტივად ახერხებს. შესაბამისად რეგისტრირდება, ისევე თქვათ ონლაინ სამორინეს არ აქვს არანაირი ინფორმაცია, თქვათ დამრეგისტრირებელი პირი ვინ არის. ამის მარტივი მოგვარება არის ის, რომ თქვათ საჯარო რეესტრის წვდომა ჩვენ უნდა თქვათ კანონპროექტი ბაზასთან უნდა კონდეს წვდომა. რა თქმა უნდა, საჯარო რეესტრთან წვდომა კონდეს ნებისმიერ ბედს, რომელიც არ თუ ისე ძვირი სერვისია, მოდით ასე ვთქვათ. როდესაც ხდება თქვათ აკაუნტის რეგისტრაცია, იმ მომენტში თქვათ თუ პირადი ნომრიდან გამომდინარე, თვითონ რეესტრი მოგვაწევს ინფორმაციას, დამრეგისტრირებელი პირი სრულწლოვანია თუ არა, მარტივად მოხდება ამ ყველაფრის მოგვარება. ეხლა პრინციპში ეს არ არის რეგულაცია. ამაზე უნდა შევთანხმდეთ რა, ეს არ არის რეგულაცია, ეს არის კანონის აღსრულების ერთ-ერთი მექანიზმი. ანუ რეალურად კანონი არ სრულდება და ჩვენ ვამბობთ, რომ კანონი უნდა ასრულდეს.
ჯერ მოდით იქიდან დავიწყოთ საუბარი, რომ საერთოდ გაუგებარია რატო არის ონლაინ სამორინეში ასაკობრივი ზღვარი 18 წელი, ხოლო ჩვეულებრივ სამორინეში 21 წელი. აი რა განსხვავებულ თამაშს თამაშობენ თქვათ ონლაინ, ვიდრე რეალურ ცხოვრებაში. ხო თუ იქ იმაზე ვყალიბდებით, რომ 21 წელი უნდა იყოს ქვედა ზღვარი ასაკობრივი, აქ რატომ არის 18 წელი? ესეც გაუგებარია. ამას მithumetes რომ თქვათ ეს 18 წელიც ძალიან ისეთი ფორმალური რიცხვია, იმიტომ რომ რეალურად ნებისმიერ მსურველს შეუძლია თამაში ონლაინ სამორინეში. კი, ხა ჩვენ ნახეთ ბავშვი 9 წლის და მარტივი რაღაცა მეებით რა ქვია, ღილაკებზე დაჭერით აღმოჩნდებოდა ამ თამაში ჩაბმული. ფსიქოლოგმა ისაუბრა, მაყურებელმა ალბათ მიაქცია ყურადღება ნანა ჩაჩუას, რომ ლუდომანით შეპყრობილი ადამიანების განკურნება არის გაცილებით უფრო რთული თურმე ვიდრე ნარკოტიკებსა და ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანებისა. ეს ეხლა უბრალოდ ჩვენ ამას იმიტომ უსვამთ ხას, რომ ვიყოთ ძალიან ხიზლად. მე იმედი მაქვს, რომ ახლა მოზარდებიც გვიყურებენ, თუ ახლა არა ინტერნეტში მაინც და გაიაზრონ რამდენად ჩაბმა იცის ამ ყველაფერმა, დროის შეგრძნებას კარგავენ, ზოგადად რაღაც ინტერესები უქრებათ და მთავარი ინტერესი ხდება თამაში. ეხლა მინდა კითხოთ, თქვათ, არ ვიცი, რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას თქვენმა არასამთავრობო ორგანიზაციამ იმისთვის, რომ აი ყოველ ფეხის ნაბიჯზე რომ ვაწყდებით. გარე და შიდა რეკლამაში, არ ვსაუბრობ მარტო ბილბორდებზე, რომელიც ყოველ 100 მეტრშია, ხო? და თითქოს ამას გართობას ეძახიან, გაერთიანენ. გართობით ფუთავენ ამ ყველაფერს მარკეტინგულად. ანუ რეალურად ეხლა ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის ესეთი პირდაპირი მოვალეობა აბსოლუტურად არ არის კანონპროექტების წერა. ამას უნდა აკეთებდეს კანონმდებელი. მიუხედავად ამისა, ჩვენ წერთ ახლა კანონპროექტს, რომელსაც მივაწვდით ზაფხულამდე ყველა შემთხვევაში ხელისუფლებას და კანონმდებელს და პრინციპში ეს კანონპროექტი არის ბევრად უფრო ლოიალური, ვიდრე იყო თქვათ წინა კანონპროექტი. მთავარია რაღაცით დავიწყოთ. ეს კანონპროექტი შედგება ორი ძირითადი ნაწილისგან. ერთი არის, თქვათ, თვითონ კანონის აღსრულების მიმართებაში რეგისტრაციის გამკაცრების საკითხი, რომელიც საჯარო რეესტრთან წვდომით დიდწილად გვარდება. და მეორე ნაწილი არის ის აგრესიული მარკეტინგული კამპანია, რომელსაც აწარმოებენ, თქვათ, ონლაინ სამორინეები, მაქსიმალური შეზღუდვა. ყოველ შემთხვევაში ის ადგილები მაინც უნდა დავიცვათ ამ რეკლამისგან, რომელიც, თქვათ, მოზარდებზეა გათვლილი, ეს სკოლებია თუ ბაღებია თუ, თქვათ, მოზარდების თავშეყრის ადგილებია რა. აი ეს არის ის ძირითადი ორი თემა, რომელზეც არის აწყობილი ეს კანონპროექტი. პლუს ამას ასაკობრივი თემა, რომელიც, თქვათ, თუ თანხმდებით იმაზე, რომ სამორინეში 21 წლამდე უნდა იყოს აკრძალული, აბსოლუტურად გაუგებარია რატო არის ონლაინ სამორინეში 18 წელი, ანუ ეს ასაკიც ცალსახად ასაწევია 21 წლამდე. აი ეს ძირითადად აი ეს პუნქტებია, რომელიც ამ კანონპროექტში არის წარმოდგენილი და ზაფხულამდე ჩვენ მივაწვდით ამას კანონმდებელს და იმედი მაქვს, რომ, თქვათ, მეტად ყურადღებით მოეკიდებიან ამ საკითხს, იმიტომ რომ გასული წინა უფრო ადრე წინა კანონპროექტი ჩავარდა, ხო? და ამიტომ გაქვთ ახლა იმედი, რომ იქნებ რაღაც კი, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი წინა კანონპროექტთან შედარებით უფრო მეტად ლოიალური არის და პრინციპში უფრო მეტად განსხვავებაა შეგიძლიათ მიწა. წინა კანონპროექტი ახლა ჩვენი ორგანიზაცია არ იყო ჩართული წინა კანონპროექტის დამუშავებაში, თუმცა როგორც მე ვიცი, გარდა რეკლამის შეზღუდვებისა, იქ იყო რაღაცა საერთო ბაზის შექმნის საკითხი დაყენებული, სადაც, თქვათ, მოთამაშეები უნდა დარეგისტრირდნენ და, თქვათ, თუ გაქვს შენ სურვილი რომ ითამაშო, მაშინ უნდა დარეგისტრირდე და ეს ინფორმაცია იქნებოდა საჯარო. და შესაძლოა არის, რომ აი ამ პუნქტმა, თქვათ, შეაფერხა ამ კანონპროექტის დამტკიცება. ამ შემთხვევაში მსგავსი რეესტრებზე არ არის საუბარი, უბრალოდ ლაპარაკია იმაზე, რომ რეკლამა მაქსიმალურად შევზღუდოთ იმისთვის, რომ ახალი თაობა გადავარჩინოთ და რეგისტრაციის საკითხი გავამკაცროთ. თუნდაც იმიტომ, რომ კანონი აღსრულდეს. თქვენ ახლა ამბობთ, გადავარჩინოთ ახალი თაობაო და ამ სიტყვას მართლა რაღაც ესე ძალიან ესეთი ხაზგასმითი მნიშვნელობა ენიჭება. მას შემდეგ რაც ახლა გაიგებთ ინფორმაციას ჩემგან, რომ ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციამ დამოკიდებულებების რეიტინგში პირველ ხუთეულში შეიყვანა ლუდომანი. ანუ წარმოიდგინეთ, რა სიმწვავით დგას ეს ზოგიერთ ქვეყანაში და ჩვენთან ასე თვალხილულად. აქვე უნდა გამოვარტო, რომ რა თქმა უნდა ეს მოზარდები და ბავშვები, ვინც თამაშობენ, ვინც აქტიურად ებმებიან მერე და დამოკიდებული
გაუგებრილებრი ხდებიან ამ თამაშზე. ფულის განაღდება სინამდვილეში ვერ ახერხებენ, თუ არ შეეკრნენ რომელიმე სრულწლოვანს, ხო, თან თავის ოჯახის წევრს ან მეგობარს, არ ვიცი. და პრინციპში გამოდის, რომ თუ არ წყავთ ასეთი პარტნიორი, ეს თანხა ისევ რჩება ამ ბიზნესის მოგებად რა. ანუ ვერც გამოაქვთ და ისევ ამ მოგებული თანხით თუ კი რამ მოიგეს, ისევ უფრო ღრმად ებმებიან ამ თამაშს. მე ერთ ჩასწორებას გავაკეთებ, ანუ არსებობს school card-ები, რომელიც ძალიან ბევრ მოსწავლეს აქვს. school card-ების ძირითადი დანიშნულება არის ის, რომ თქვათ მოსწავლემ ბუფეტში რაღაცა თქვათ შეიძინოს საკვები. ამ school card-ებს default-ად აქვს დაყენებული ის, რომ ინტერნეტში წვდომა არ უნდა ქონდეს. თუ მშობელმა თქვათ ეს ბლოკი მოუხსნა ბარათს, ამ შემთხვევაში ის ხდება ჩვეულებრივი ვიზა ან მასტერკარდი, ჩვეულებრივი, რომელიც იმუშავებს ონლაინ სამოშ და შემდგომში მოზარდს აქვს შესაძლებლობა რომ მიიღოს. და როგორ ხდება ამის დაბლოკვა, საიდან შეიძლება? ანუ საწყის ეტაპზე მშობელში თუ მივა, თქვათ, ბანკში მშობელი და ეტყვის, რომ აი ინტერნეტთან წვდომა მინდა რომ ჩაურთოს და ეს შეიძლება მშობელმა გააკეთოს აბსოლუტურად გაუთვითცნობიერებლად. ანუ თქვათ, ბავშვმა იმოქმედოს იმ თვალსაზრისით, რომ აი თქვათ ინტერნეტში რაღაცის თამაშობს და თქვათ რაღაცის ყიდვა უნდა და იქ რაღაცა მცირე ლიმიტით თუნდაც 10-15 დოლარის ჩარიცხვის საშუალება ქონდეს. ამ შემთხვევაში უკვე ჩვეულებრივად ეს ბარათი მიებმევა იმ აკაუნტს და ჩვეულებრივად შესაძლებელია რომ მოზარდმა უკვე თანხაც კი გამოიტანოს. აქედან გამომდინარე, დღეს თუ ჩვენ მოზარდებს იცავს ბანკი, ეს ცალსახად ბანკის კეთილნებაზე ვართ ამ შემთხვევაში დამოკიდებული. ანუ თუ მშობელი მივიდა ბანკში და მოითხოვა რომ თქვათ წვდომა მიეცეს ბარათს ინტერნეტში, ამ შემთხვევაში უკვე გზახსნილია კი. თქვენ თვითონ ხომ არ მიგიმართავთ ონლაინ ტოტალიზატორებისთვის, რომ მაგალითად აი კეთილსინდისიერებაზე საუბრობთ თქვენ, ხო? აი ამ სლოტ კლუბებისა და ონლაინ კაზინოების. თქვენ თვითონ ხომ არ მიგიმართავთ, ხო არ მოგიმსინჯავთ მაგალითად, რომ რაღაცა შემოგეძახებინათ მათთვის? იცით რა არის? ანუ რეაქცია ქონდათ ამ მოდით აი ხა რეალურად ვილაპარაკოთ, ანუ ეს ამბავი დაახლოებით 2 კვირაა, რაც ნუ ძალიან ისე აქტიურად შუქდება მასმედიის მხრიდან, Facebook-საც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის შედეგი არის თუნდაც ის, რომ თქვათ ხელისუფლებიდან ამ ყველაფერს მოყვა კომენტარი და ხელისუფლების წარმომადგენლებმა თქვეს ის, რომ თქვათ უახლოეს მომავალში უნდა განხორციელდეს ესეთი რეგულაციები, რომ თქვათ მოზარდები და ახალგაზრდა თაობა დაავიცვათ ამ ყველაფრისგან. მე ჯერ არ გამიგია არც ერთი ონლაინ თუ რეალური სამორინესგან მსგავსი რაღაც კომენტარი, რომ ანუ ბოდის კი არ ვითხოვ ამ შემთხვევაში, ქმედით ნაბიჯებს ვითხოვ. მე და ჩვენი ორგანიზაცია ზოგადად ღია ურთიერთობისთვის მე მოუწოდებ როგორც ხელისუფალს, თქვათ, ისე სამორინეებს, რომ მე მზად ვარ იმისთვის, რომ დავსხდეთ სამივე მხარე, დავუშვათ და ვისაუბროთ ამ თემაზე და თქვათ რეალური გადაწყვეტილებები მივიღოთ. მიუხედავად იმისა, რომ მე მაინც და მაინც დადებითი დამოკიდებულება არ გამაჩნია სამორინეების მიმართ, ხო? და ვთვლი, რომ ყველაზე დაბალი სოციალური პასუხისმგებელი მქონე კომპანიებია დღეს საქართველოში, იმიტომ რომ რეალურად მოზარდებზე მოქმედებენ ძალიან ცუდად. მე მზად ვარ ნებისმიერ დროს შევხვდეთ სამივე მხარე, დავსხდეთ. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაცია და საერთოდ არ შედის ჩვენ მოვალეობაში კანონების წერა. ეს მოვალეობა არის სახელმწიფოსი. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გრძნობთ ამ საფრთხეს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ მოტივირებულები, რომ თქვათ რაღაცა უკეთესი საქართველოს მივიღოთ ამ მიმართულებით, ჩვენ მზად ვართ ეს კანონპროექტი წარუდგინოთ ხელისუფალს, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა ამას მოყვება რაღაცა რეაგირება. გუგა ბესელია იყო ჩვენთან, დიდი მადლობა გუგა, ჩვენ კი მზად ვართ დავუთმოთ ეთერი პირველივე ასეთ ბიზნესმენს, რომელიც გამოვა ამ სოციალური პასუხისმგებლობის წინაშე და ამ გამოწვევას მიიღებს და გაიაზრებს და გაიზიარებს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამ თემაზე ჩვენი გადაცემის მაყურებლები ახლა უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენენ. ჩვენი გადაცემა ამით სრულდება, რამდენიმე წუთში ზუსტად პირველ საათზე დღის ამბები გააგრძელებს ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერს. ჩვენ კი ხვალ 12-15 წუთამდე გემშვიდობებით იმისთვის, რომ მოგიმზადოთ კვლავ ახალი საზროვნოცა და სანახაობრივით ნახვამდის.